მოგესალმებით, დღეს 18 სექტემბერია, დღევანდელ ეთერს გავუწყვეტით მე ანი მელიძე და გიორგი ჭოლაია. სამწუხარო ამბით უნდა დავიწყოთ აჭარის ტელევიზიის თანამშრომელი ინჟინერ ტექნიკოსი თენგო ზენაიშვილი კუშინ ტრაგიკულ ვითარებაში გარდაიცვალა. ვიზიარებთ ოჯახის მწუხარებას, ყველას ძალიან დაგვაკვირდება ბატონი თენგოს პიროვნება და რაც თვალია პროფესიონალიზმი. ბოლო დროს ჩვენს ტელევიზიას ბევრი ოქროს ადამიანი გამოაკლდა და თითოეული ადამიანის ხსოვნა იქნება, თითოეული მათგანის ხსოვნა იქნება ჩვენ სკოლებში მოთა. ხოსამძიმრებ გარდაცვლილის ოჯახსა უსიტყვები არ გვაქვს ტრაგიკულ მოვლენასთან დაკავშირებით. ასე დროს ძალიან რთულია შესაბამისი სიტყვების მოწოდება. თუმცა გადაცემის ასეთ გასამგებლობა, თუმცა სხვა გზაჩვენა არ გვაქვს აქედან გამომდინარე, მოდით თემებს გავაცნოთ ჩვენს მაყურებელს, თუ რა გველოდება დღეს გადაცემაში და შემდეგ უკვე სტუმრებთან ერთად დავუნდობთ. დღეს გადაცემაში ნახავთ ვენეციის კინოფესტივალი ფილმების და გამარჯვებულების მიმოხილვა. სამხრეთ კორეის კინოფესტივალი ჯანგსუს რეგიონში ქვეყნების კულტურის გაზიარება და ჰუმანიზმი. თემაზე ვრცლად ისაუბრებს ანი შვენტი და ოლიგო შვენტი. პროფესიული განათლების ახალისება და მოსწავლეების დატრენინგება გადაცემის სტუმრებია თენგო დოლიძე და ნინო დოლიძე. დღეს სოფლიო ბამბუკის საერთაშორისო დღეს აღნიშნავს ამ თემასთან დაკავშირებით ვიდეო წინა მესხიცის სიუჟეტი. გასტრონომიული წიგნი გადაცემის სტუმარია დარინა ბერიძე და როსტომ ბერიძე. წყლის მონიტორინგის მსოფლიო დღე საინტერესოა, როგორი იყოს შავი ზღვა ამ სეზონზე, ვისულოთ ლექსო ბერიძის გამოკითხვა. გადაცემის სტუმარია გარემოს დამცველი კახა გუჩვანიძე. შვიდ სექტემბერს გამორჩეული, ერთ-ერთი გამორჩეული კინომოვლენის ვენეციის კინოფესტივალის დასკვნითი ცერემონია გაიმართა. დაჯილდოვება 18 ნომინაციაში გამოვლინდნენ გამარჯვებული, ამ 18-დან 8 არის ყოველთვის ძირითადი ნომინაცია და ერთ-ერთი თავად ნომინაციაში გამარჯვება მოიპოვა გეო კუინბეგაშვილის ფილმმა „აპრილის ჯური“ სპეციალური პრიზი გადაეცა. სანამ მიმოვიხილა კონკრეტულად ან თავად ნომინაციაში გამარჯვებულ რამდენიმე ფილმს, მანამ პატარა ისტორიული ექსკურსი გავაკეთოთ ვენეციის კინოფესტივალთან დაკავშირებით. 1932 წელს გაიხსნა ფესტივალი, ეს არის პირველი კინოფესტივალი მსოფლიოში და ფაქტობრივად კინოფესტივალების ტრადიციას ჩაუყარა საფუძველი და ეს თავითვე გიოდნიშნავს იმას, რომ კინოს განვითარებაში უდიდესი წვლილი შეიტანა. კინოფესტივალმა აღმოაჩინა ისეთი ვარსკვლავები, როგორებიც არიან ფედერიკო ფელინი, იგივე აკირა კუროსავას ფილმი „რაშომონის გამარჯვება“ 1950 წელს, ფაქტობრივად დასავლურ საზოგადოებას დააცნო იაპონური კინემატოგრაფი და ესე მას მერე უკვე უფრო და უფრო ავანგარდში იყო აზიური კინო. ლუკინო ვისკონტის უმეტესი ფილმების პრემიერას ვენეციის კინოფესტივალზე შედგა და პოეტური კინოს თვალსაჩინო წარმომადგენლის ანდრეი ტარკოვსკის ადგენაც მსოფლიოს მასშტაბით ვენეციის ფესტივალზე მოხვდა, როდესაც ოქროს ლომი გადაეცა მას ფილმისთვის „ივანეს ბავშვობა“. მოკლედ ამ კინოფესტივალს ლომის წილი აქვს იმედი, რომ ძალიან ბევრი ნიჭიერი რეჟისორი გააცნო ფართო აუდიტორიას. ზოგადად ეს არის კიდეს ფესტივალების მთავარი ნიშა, იმიტომ რომ ეხანი რეჟისორი ფილმს თუ გადაიღებს და მხოლოდ ოჯახის წევრებს ანახებს და თავზე შემოტევს, ბუნებრივ ეს არ არის საქმე, ხო? მნიშვნელოვანია, რომ ეს მთავარი მესიჯი, რომ გაიტანოს და მსოფლიოს ანახოს. დაჩახება 2024 წლის თავად ნომინაციაში გამარჯვებულ ფილმს ოქროს ლომი გადაეცა პედრო ალმოდოვარს ფილმისთვის „ოქროს მეზობლად“. აი ამ ვიდეოს დასაწყისში არის კადრები პედრო ალმოდოვარის ფილმიდან, მთავარ როლებს ასრულებენ კილდა სვინტონი და ჯულიანა მური. ჯერ მიუხედავად იმისა, რომ პედროს ოსკარიც აქვს და კანიც არ ერთხმულია, ეს ოცნებაც ჰქონდა, რომ ოქროს ლომი სურდა რომ მოიგო და 2014-ის ასაკის ოცნება აუსრულდა და ერთ-ერთ ინტერვიუშიც აღნიშნა, ცოტა უფრო ადრე უნდა მოგეცათო ეს პრიზიო, ეს თავისუფლების პრეტენზია გაბეჭდა. სან პედრო ალმოდოვარის გარდა მისი ფანტასტიკური ფილმების და სადნახულობს ეს პერსონაჟი, საოცარი პერსონაჟი. პირველი ინგლისურენოვანი ფილმია პედროს შემოქმედებაში, ეს არის მისი 23 ნამუშევარი.
როგორ აღიარება რაზე მოგვითხრობს ეს ფილმი? მოგვითხრობს მეგობრობაზე, მოგვითხრობს აღფრთები ან სიმსივნის ბრძოლაზე და ერთთან აზის როზა. 2021 წელს ესპანეთში თავმა მიიღო კანონო ლეგალური გახდა ეთანაზია და აი ამ ფილმის ეს პედროს მსოფლიოს დაანახოს ეთანაზიის გადადითი როლი. შეგახსენებთ, რომ ეთანაზია ეს არის ნებაყოფლობითი მოკვდინება. ამას დაკავშირებით დისკუსიები ყოველთვის არსებობს, განსაკუთრებით რელიგიური ადამიანებისთვის არის მიუღებელი ეს პროცესი, თუმცა პედროს მაინც თვლის, რომ ეს თავისი მესიჯი, თავისი შეტყობინება გაუგზავნოს მთელ მსოფლიოს. ამას ბუნებრივია დისკუსიები და დავა მოჰყვა, თუმცა ეს კარგი ინდიკატორია იმის, რომ ფილმმა მოახდინა გავლენა და შთაბეჭდილება მაყურებელზე. რაც შეეხება გამოხმაურების სამწუხაროა, რომ ნანახარგო ეს ფილმები ბუნებრივია, იმიტომ რომ აკასის კინოფესტივალის მთავარი მოთხოვნა იყო, რომ პრემიერა იყოს მასთან, ანუ ცოტა ხნის წინ ეს მაყურებელმა და ჩვენ პირველ თავისთავად ამას დაკავშირებით ვერ გამოვა უბრალოდ ჩემი ძია რო გაგიზიაოთ რეცენზიების ფასო კინოკრიტიკოსი. რაღაც ნაწილს მოსწონს ეს ფილმი, თუმცა რაღაც ნაწილი მიიჩნევს, რომ ეს არის პედრო ალმოდოვარის შემოქმედებაში ერთ-ერთი ყველაზე წინამორჩეული და იმასაც ამბობენ, რომ ბოლო დროა თითქოს ამოვარდა კიდეს ფორმიდან პედრო და ბოლო დეკადა ვეღარ იღებს ისეთ ფილმს, როგორცაც ადრე იღებდა. თუმცა ესეც სადაგოა ფორმა. აი თავარი რომ მისი მიმდევარი ამ ადამიანს დაბრეშდეს ყავა. ყოველთვის შეყოლობა და ისტორია დაწერილი აქვს თავარი პრეტენზია რაც პედროს კონდა ეს იყო ის, რომ აი რაც არის ისთვის დამახასიათებელი ტემპერამენტის თითქოსაც გამოჩენილის პერსონაჟებიდან, აი ეს დაგვაკლდა ცოტა ცივი ნამუშევარი არის. ყოველ შემთხვევაში იმედია მალერის პლანზე ჩვენს გავჭირდეთ. რაც შეეხება გრან-პრის მფლობელ ფილმს, რომელიც ვერცხლის ლომი მოიპოვა, ის გადაეცა იტალიელ რეჟისორ მაურა დელპეროს ფილმისთვის ბიგმილიო. ეს არის ნამუშევარი, რომელიც გამოირჩევა ავთენტურობით, ძალიან ავთენტურია, რომ რაღაც მომენტში დოკუმენტურ კინოსაც კი გავსო, კინოკრიტიკოსები ამბობენ, იყო არჩეულებრივი ოპერატურა, ძალიან ლამაზი გამოსახულება. შეგვიძლია ვნახოთ ახლა კადრები და თავარი პრეტენზია რაც ჰქონდა საქართველოს კინოკრიტიკოსებს რეჟისორთან ეს არის ის რომ ემოციური ტონი არის რომ ფილმში დაბალი ეს დიასტომიდან არის კადრები კი ბატონო ემოციური ტონი არის და დაბალი ეს იმას ნიშნავს რომ თითქოს ბოლომდე აი ამ პროვოკაციის მეთოდებს არიყენებს რეჟისორი და არ ცდილობს გაგიტაცია მოახდინოს მაყურებელს და მაყურებელს უტოვებს აი ამ განსჯის საშუალებას მიიღებს თუ არა აი ამ ემოციას რომელსაც ატარებს ფილმი და რაღაცა ბოლომდე ვერ თანაგუნდის მოკ პერსონაჟებს ამბობენ კინოკრიტიკოსები, თუმცა ესე ძალიან საინტერესოა. თუმცა ბერმილიოსა და აპრილს შორის დიაკულ ბედაშვილის ფილმშოუს პარალელს ავლებენ, იმიტომ რაღაც მსგავსება არის. ორივეგან მოქმედება ხდება პროვინციაში, სოფელში და ხობის მანერა არის ნელი, ეს ნელი კინო, როდესაც თვითონ სცენებს თო კადრი ძალიან დიდხანს გრძელდება. თუმცა მაურასთან განსხვავებით ძეა პირიქით პროვოკატორია, პროვოცირებს და მეტიც ამბობენ, რომ კინო ჩვენების დროს იმედ ძაფრის ფეიჯი წაბა თურმე ფილმი, რომ მაყურებელთა რაღაც დაწილმა დაწოვა კიდეც კინო ჩვენება. ესეც ძალიან საინტერესოა, ხო? იმიტომ რომ გამოიწვია რეაქცია მაყურებელს და თითოეული რეჟისორის მეტია მიზანია, ხო? საინტერესოა, როგორია ეს სცენა, როგორ გაინტერესებს ყოველს. და შეგება შინარ მიან გინეკოლოგ ქალზე ნინოზე მოგვითხრობს ფილმი, რომელსაც თავისი პაციენტის ქმარი ახლოსობილის განაცხადებაში ბრალდებს და აი ამ საგამოძიებო პროცესში ნინოში შოქს, რომ სამართალდამცავები გაიგებენ იმის შესახებ, რომ ის არალეგალურად აბორტებს აკეთებს სოფელში. ეს შედეგად კინოფილმი მისი პროფესიული კეთების ინდუსტრიება ეჭქვეშ დადგება, თუმცა ეს არის სწორედ ლაიტმოტივი ფილმის. დიაკულუმბეგაშვილს აქვს ეს მცდელობა, რომ დაგვაფიქროს ქალის სხეული, ეკუთვნის ქალს, ეკუთვნის საზოგადოებას. აქვს მას უფლება თავად განსაჯოს თავისი სხეულის მომავალი და ეს არის მთავარი ლაიტმოტივი და ეს რაღაც ფემინისტური კონტექსტია, ძალიან მნიშვნელოვანია და ამაზე ნამდვილად ბევრი უნდა ვიფიქროთ. ასევე სიკვდილის და დაბადების ფენომენს იკვლევს დიაკულუმბეგაშვილი და იმედია ამ ფილმის სრულის საშუალებაც მალე მოგვეცემა და მე ნამუშევარზე მინდა ვისაუბრო, რომელმაც ასევე ერთ-ერთ თავად ნომინაციაში გაიმარჯვა, საუკეთესო ქალი მსახიობის პრიზი გადაეცა ამ ფილმში ნიკო კიდმანს. მისი რეჟისორიც არის ქალი, რეჟისორი ჰალინა რეინსი, ასევე პროვოკატორი, ძალიან თამამი სცენები იყო ფილმში. მეტი კინოკრიტიკოსები ამბობენ, რომ 80-იანი წლების ეროტიკულ თრილერებს ამდენ თანამედროვე ფემინისტური კონტექსტითო, ასაც ქალთა უფლებები, ქალთა თემა არის წამოწეული წინა ფლანგზე ძალიან თამამად, როგორც ამბობენ, არის ძალიან შთამბეჭდავი კადრები და ასევე საუნდტრეკები. ეს გამბედაობა ძალიან დაუფასეს
რეჟისორს, კინოკრიტიკოსებს და ნიკოლ კიდმანს გადაეცა მთავარი ჯილდო არავის ეჭქვეშ არ დაუყენებია, ეკუთვნოდა თუ არა ნიკოლ ფესტპრიზი და მე ძე ძალიან ბევრ კინომოყვარულს ძალიან გვიყვარს კიდმანის არის გამორჩეული მსახიობი თავის თაობაში და მე ვსაც ამბობ და კინემატოგრაფში კიდმანი ჩვენთვის პირადად არის ვარსკონ ტიერის ფილმი დოგვილი და მასთან თავად პერსონაჟთან ნიკოლ კიდმანი განესახიერებს მინიჭერეს თავეტონი რომელსაც გადაეცა ეს ჯილდო სამწუხაროდ ვერ დაისწრო ცერემონიას იმიტომ ფრიდა გარდაიცვალა და მოუწია სამშობლოში დაბრუნება ასე დახუჭული თვალები კუბრიკის ასევე შეგდო ჩემს საყვარელ სამხატვრო ფილმია ცოლის ურთიერთობა ქალი რეჟისორები თავსახად ავანგარდში არიან და თემატურად შეგვიძლია გადავიდეთ ჩვენი გადაცემის შემდეგ თემაზე აგვისტოში სამხრეთ კორეაში ის ფესტივალი მიმდინარეობდა ამ ფესტივალზე თავი ჯილდო გრან-პრი მოიპოვა ქართველმა რეჟისორმა ანი შენტმა დოკუმენტური ფილმისთვის გედი ნიშნავდა რომ ეს ფილმი აჭარის ტელევიზიის საზოგადოებრივი მაუწყებლის დოკუმენტური ფილმების სტუდიის ფარგლებში შეიქმნა. ის გვაქვს ინტერგოლ და შეძრო სტუმერთან ერთად გავაქცევა აგვისტოს 15-ში სამხრეთ კორეაში საერთაშორისო მთის კინოს ფესტივალი გაიმართა. კინოფესტივალის მთავარი ჯილდო გრან-პრი მინიჭა ახალგაზრდა ქართველი რეჟისორის ანი შენტის დოკუმენტურ ფილმს „გედი“. კინემატოგრაფიაში ბრწყინვალე კარიერისთვის, თანასწორობისა და თანაარსებობის ღირებულებების გამოხატვისთვის. ფილმი „გედი“ აჭარის ტელევიზიის დოკუმენტური ფილმების სტუდიის ბაზაზე შეიქმნა. აზიისა და ევროპის ქვეყნებიდან კინოფესტივალზე წარდგენილი იყო 2000-მდე ფილმი. მათგან ჟიურიმ საკონკურსო პროგრამისთვის მხოლოდ 16 ფილმი შეარჩია, მათ შორის ირანის, საფრანგეთის, პოლონეთის, ინდოეთისა და სამხრეთ კორეის ნამუშევრები. ფესტივალის მთავარი ფოკუსი ჰუმანიზმი და ქვეყნის კულტურის ტრადიციების წარმოჩენა იყო. დოკუმენტური ფილმის „გედი“ მთავარი პერსონაჟი ახალგაზრდა უსინათლო მუსიკოსია. მას რთულ პრობლემებთან უწევს შეჭიდება, მაგრამ ძიმე რეალობის შეცვლას და საკუთარი თავის მოძიებას მუსიკის საშუალებით შეძლებს. წინააღმდეგობების დაძლევა და ბარიერების გადალახვა მაშინ არის შესაძლებელი, როცა საყვარელ საქმეს მომსახურებით. ასეთია ამ ფილმის მთავარი გზამუნი. ერთი შეხედვით ყოველდღიურ ურბანულ გარემოს ბუნებრივად ერწყმის ქართული ეთნოკულტურული რეალიები. კინოფესტივალს მხარდაჭერა გაუწია კორეულმა კომპანიამ Auto Import Georgia, ავტოვინის ოფიციალურმა წარმომადგენელმა საქართველოში. ეს კომპანია 8 წელია საქმიანობს საერთაშორისო მასშტაბით ლოჯისტიკისა და გადაზიდვის მიმართულებით. კომპანია მხარს უჭერს ქართული კულტურის განვითარებას და მის წარმოჩენას საერთაშორისო სფეროზე. სამხრეთ კორეის გამართული მთის ფესტივალის მთავარი ჯილდოს მფლობელი ქალი რეჟისორი ანი შენტი გახდა, როგორც გაიგეთ ვიდეოდან და ეს ფილმი შეიქმნა, დოკუმენტური ფილმი შეიქმნა საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის დოკუმენტური ფილმების სტუდიის ბაზაზე, რაც ნიშანდობლივია და ძალიან გვეამატება. ჩვენ ახლა შემოგვიერთეთ და დოკუმენტური ფილმების სტუდიის ხელმძღვანელი კინოცენტრის რეჟისორი ოლი პრეზიდენტი და თბილისიდან გვერდება ანი შენტი. არის შეგვიძლია მივესალმოთ. გამარჯობა. მოგესალმებით. ეს გამარჯობა. გამარჯობით. ანი, გაგიგი არის საბეჭდილებები მოგვიყევი სამხრეთ კორეის ფესტივალზე, რა იყო მთავარი ნიშნა ფესტივალის, თუ თითოეულ ფესტივალს აქვს თავისი სპეციფიკა, თავისი ღირებულებები, საინტერესოა რა იყო სამხრეთ კორეის ფესტივალის პრიორიტეტები მოგვიყევი. პირველ რიგში მადლობა მინდა გადაუხადო აჭარის ტელევიზიას და აჭარის ტელევიზიის დოკუმენტური ფილმების სტუდიას. რომელ საშუალებას რომ გადამეღო დოკუმენტური ფილმი „გედი“, ასევე ფესტივალის ხანდაჭერ კომპანიას მინდა მადლობა გადაუხადო. ანტო ჯორჯია ინპორტს და შესაბამისად შემოქმედებით სკულს. ფესტივალის მთავარი ნიშა იყო ჰუმანიზმი და ასე ვთქვათ ტრადიციების, კულტურის გაზიარება, სხვადასხვა ქვეყნიდან იყო წარმოდგენილი ფილმები. ძალიან საინტერესო იყო ფილმი ამ კუთხით და ეს ფოკუსი ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ფელადელფიას და სხვა მიმართულებით აქვს ფესტივალების ფოკუსი და შესაბამისად სოდა ასე თავლებაც შეიძლება შეიძლება საერთო ფესტივალის ფარგლებში ამ მიმართულებით. ანი, მოგვიყევი ფილმის სინოფსისი, ვინებრივია ბოლომდე არ გავთქვათ ფილმის წინაშე, თუმცა რა არის თავარი სათქმელი თქვენ?
სანამ ფილმზე დაიწყებდი მუშაობას, მე ვესაუბრებოდი კითხავს ფილმის მთავარ პერსონაჟ გედის. და მან დამჟღერა ორი ძალიან მნიშვნელოვანი ფრაზა ჩემთვის. ეს იყო მუსიკა როგორც რეალობის შესვლის ინსტრუმენტი და ფილმი არის უსინათლო მუსიკოსზე, რომელსაც დაკარგა მხედველობა და მითხრა ასეთი ფრაზა, რომ როდესაც დავკარგე მხედველობა, მაშინ დაინახა სამყარო. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო ეს ორი ფრაზა, რადგან ვფიქრობ, ხელოვნებას, ზოგადად მუსიკას ძალიან დიდი ძალა აქვს იმისთვის, რომ ნებისმიერი პრობლემა დაძლიო და ნებისმიერი პრობლემის დაძლევაში დაგეხმაროს. ჩემთვის მნიშვნელოვანი იყო, რომ ყოფილიყო უტრირებული თემა და მთავარი ხაზი არ ქონოდა ამ თემას. და ამიტომ აქ წარმოდგენილი არის ეთნო კულტურა, ჩვენი ტრადიციული ხალხური მუსიკა, რამაც საკმაოდ, ასე ვთქვათ, კარგი შთაბეჭდილება მოახდინა კორეულ ხალხზე და ძალიან საინტერესო იყო მათთვის სამყაროს გაზიარება. და ფილმი არის სამოტივაციო, არ არის უტრირებული კონკრეტული თემით. ჩემთვის თავად მიზანი ეს იყო, როდესაც ამ თემას ვირჩევდი. ანუ ჩვენ ახლა მოკლედ შევაჯამეთ ვენეციის კინოფესტივალი 8 ნომინაციიდან, მთავარი ნომინაციიდან 3 ნომინაციი ქალბატონმა გაიმარჯვა. ზოგადად აი ქალი რეჟისორის კინო, კაცი რეჟისორის კინო, ასე დიფერენცია, ასე დიფერენცია ჩვენ არ მოგწონს ხომ აი კინო? კინო ჩვენ ქცევდათ რაღაც ერთგვარ განსხვავებას, აი ქალის მიერ შექმნილი კინემატოგრაფი. აი ისიც არ როდესაც ვაბარებდი თეატრალურ უნივერსიტეტში, ქალბატონ თინა წინჭაბუკიანის ჯგუფში მოხვდი და მე მითხარო, ზოგადად კინოს ქალები ამერიკებენ და უარი კაცების პროფესია, მაგრამ საბედნიეროდ შეიცვალა ეს ყველაფერი და ქალბატონ თინა წინჭაბუკიანს ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის ზოგადად ჩვენ პროფესიულ კარიერაში, ამიტომ ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავსა მე და მას შეიცვალა შთაბეჭდილება ნამდვილად. დღევანდელი კინო, ასე ვთქვათ, პირიქით, ანუ უფრო ძალიან დიდი რაოდენობით არის ქალები. თან ერთ-ერთი ინტერვიუ წავიკითხე ქალბატონი დია კულუმბაშვილი, სადაც ვთქვა, რომ აი ჯერ აი იმაზე, რაზეც ჩვენ ახლა საუბრობ, ქალი რეჟისორის მიმართ დამოკიდებულება და შემდეგ აღმოჩნდა, რომ თან ფერმზიმეთ ყოფილა ქალბატონი დია და ამან საოცრად დიდი განგაში გამოიწვიეს მამაკაც პროდიუსერებში და ასე შემდეგ. არსებობს ეს კლაუ 21 საუკუნეში, მაშინ როცა ესეთი თეატრები იქნება სტიგმა, რომ ქალი რეჟისორი მამაკაც რეჟისორია. მე ვფიქრობ არსებობს ამ პროფესიას საერთოდ ეს შემთხვევის პირადად. ასეთი თემატიკები, რასაც ძალიან უფრო კარგად გააკეთებს კაც, მაგრამ ჩემი კინო მაგალითად ასეთ ნომე აღწვი, რაღაცა პროფესია აქვს ამ სქეს. ჩემთვის ესე არის. ანუ ცოტა ხანს გავუწოთ საუბარი ქალბატონ ოლიკოსთან და ეს ჯვაიგინ ინტერვიუ გამოგვიღო ორ არეთოლოგი ქალბატონთან ფაგედაში თანი ქალბატონ ოლიკო ვის თაუბრეს ფილ კონკრეტულად ამ ფილმზე, ზოგადად დოკუმენტური ფილმების მნიშვნელობაზე. ბოლო დროს ავანგარდშია დოკუმენტური კინო, თითქოს მოთხოვნაც კი აქვს უკვე მაყურებლობს, რომ უყუროს ავთენტურ და არა დადგმოს მხატვრულს და გაზიარებულს, მეხარ ძმისავსება თავსი ამოვნებდეს ეს კომერციული კინემატოგრაფი, მაინც აი აქცენტურობის დიეტაში და მაყურებელს. თქვენ ამჩნევთ თუ არა ამ ტენდენციას? დოკუმენტური კინოს პოპულარობა რომ გაიზარდა ამასთან დაკავშირებით. ჯერ მადლობას მოგახსენებ მოწვევისთვის, მადლობა ანუ დოკუმენტალისტიკას საერთოდ საკმაოდ ინთქმება, რომ ესეთი არა ნაკლებად პოპულარული ჟანრია, მაგრამ მხატვრული კინო. თუმცა სათავეები ზოგადად კინემატოგრაფის სწორედ დოკუმენტალისტიკის სფეროდან მოდის, ხომ ეს ცნობილია. მე ვფიქრობ, რომ ეს ინტერესი ალბათ უფრო თანამედროვე ტექნოლოგიების განვითარებამ გამოიწვია. და კინო ყველაზე მეტად არის დამოკიდებული ტექნოლოგიებზე, ტექნოლოგიების განვითარებაზე, განსხვავებით ხელოვნების სხვა ჟანრებისგან და სფეროებისგან, მაგალითად მხატვრობა, მუსიკა. კინო ფერდაფეხ მიყვება ამ ტექნოლოგიების განვითარებას, ასე ვთქვათ, ფირის ეპოქიდან ციფრულ ეპოქას. ალბათ ამ
მობილური ტელეფონების ბუმმა, ხო? იმიტომ რომ დღეს მაგალითად ჩეულებრივი ცნობილი და ესეთი ბევრი იზიარებს ამ შეხედულებს, რომ აი შეიძლება მობილური გადაღებულმა ფილმმა გადაინტერესოს, იყოს ყურებადი. ხო, ანუ მოხსნილია, ასე ვთქვათ, მეღავე ხა ტექნოლოგიურ გავრცელებაზე რას გულის მოგცელება სულად მარტივი საშუალებებით გადაიღო ფილმი. კონდეს ან რა ფაქტურ კინო რა და მასშტაბებში ითხო, ხო? ფაქტურ. ფინანსირება. ერთი ადამიანის შეიძლება საავტორო კინო კამერით ერთ ადამიანმა გადაიღო. მარტივი მოგცელება რას მასშტაბებია და ადრე თუ იყო საჭირო ბერტუნქენის ხირაობა, დღეს შეგვიძლია დრონით გადაგვიღოთ კადრები. საქართველოს ერთ-ერთი პირველი დოკუმენტური ფილმი ბათუმშია გადაღებული. მე ვიტყოდი პირველი ეს არის, მე მგონი ის თქვენ ცივილეთი მომენტი 1913 წელს, რატო დრონზე გამასვლა, იმიტომ რომ არის მე მგონი აეროპლანით გადაღებული, მთელი ხედი ჩანს ბათუმს, ხო? ეს არის პირველი მსოფლიო ომამდე გადაღებული კადრები და ეს მოწმობს, რომ აი ეს სათავეებია დოკუმენტალისტიკის, ხო? და თვითონ დრონის ეფექტი არის. პანორამა მთელი ქალაქი. მე მახსოვს ჩემი ტელევიზია, ხანდახან ქირაობ ხოლმე ვებკას. დღეს ამის საჭიროება არ დგას და მე მიხარე და მოდით თუმცა ეს საზოგადოებრივი მაუწყებლის საფულობაზე ქვიჭარით. დიახ, ეს სწორედ ძალიან მისასალმებელი და აღსანიშნავი ფაქტია, რომ ის ტელევიზიები, რომლებიც გამოირჩეოდა დოკუმენტალისტიკის მიმართულებით, თქვათ, ეს ვიდეო აღნიშნოთ საქართველოს ტელევიზიის ტელეფილმების სტუდია, რომელსაც მე 60-იან წლებში გასულ საუკუნეში ჩამოყალიბდა და ნუ ძალიან ცნობილია პროდუქცია სტუდიის, სამწუხაროდ დაიხურა ეს სტუდია და ძალიან დიდი ბაზა გამოაკეთა ამ ტელევიზიას. იყო ცდელობები ამ სტუდიის ტრადიციების განვითარების პირველ აქტზე. და ამიტომ აქტუალური ამ ხრივ აჭარის ტელევიზიამ სწორედ სივრცე მისცა აი ამ ჩვენ სტუდიას. და ყოველდღე ცდილობს მენეჯმენტი, რომ ხარდაჭერა ამოხატოს ის მიმართ და განსაკუთრებით აი რატომ ეს სტუდია ნუ ერთ-ერთი ინიციატორი მის ვიყავი ამის, რატო დოკუმენტური ფილმების სტუდია, ჯერში არაერთი ბათუმელი დოკუმენტალისტი მოღვაწეობდა იგივე ტელეფილმების სტუდიაში, შეგვიძლია დავასახოთ ზაალტაკაპოცეთ, ეს ცნობილი მზიური ფილმის, ყველაფრის საყვარელი ფილმი, მზიურის ორერაცი. აი ეს ფილმი მოგზაურობების ავტორი და რეჟისორია უსამართლო ძალის მიიწებული ზაო კაკაბაძე და ჩვენ გეგმავთ რომ ის შემოქმედების შესახებაც გავაღვიოთ ფილმი ზაო კაკაბაძე იგივე სასწაულია მაგალითად ოპერატორი იყო და რეჟისორი და დოკუმენტურ კინოში მოღვაწეობდა ცნობილი ფოტოგრაფი როგორც ფოტოგრაფი აი მონანიება ფილმის ოპერეტი ოპერატორი მნიშვნელოვანი ადამიანებს ფოთახსენებს საზოგადოებას. ხო, ანუ ბათუმი ეს კინომეხსიერება წინახავს ამ ყველაფერს და რა თქმა უნდა აქ არსებობს ინსტიტუციურად ის თქვათ ხელოვნების უნივერსიტეტი, კინო სახელოვნებო ფაკულტეტი, რომლის სტუდენტებიც აქტიურად არიან ჩართული სტუდიის მუშაობაში, მათ გაიარეს სტაჟირება ნაწილმა სტუდენტების და უკვე ფილმებსაც ფილმის პროდუქციას შექმნეს და ხშირად აჩვენებენ აჭარის ტელევიზიით და ასევე ჩვენ გეგმავთ სამეცნიერო პოპულარული ჟანრის დოკუმენტალური ფილმის განვითარებას და თანამშრომლობას გეგმავთ ასევე ბათუმის შოთა რუსთაველის უნივერსიტეტთან და სამეცნიერო პროექტთან და ალბათ საინტერესო ერთობლივი ნაწარმოების შექმნა სხვადასხვა თემატიკაზე, მათ შორის ეთნოგრაფია, ფოლკლორი და ესეთი კლასიკური მიმართულების ფილმებიც იქნება. და საუბრობთ სამეცნიერო პოპულარული ფილმების ტრადიციას სტუდიის არის საკმაოდ. მე ფილმის მიუძღვენი ქალბატონს, ხცოვან ქალბატონს 90 წლის ბუზუნა. ჩვენი ეს კინო დოკუმენტალისტი ქალბატონი, რომელიც მოღვაწეობდა სწორედ აი ამ სამეცნიერო პოპულარული დოკუმენტური ფილმების სტუდიაში, და სამწუხაროდ ეს სტუდიას დაიხურა. ამიტომ აჭარის ტელევიზიაში გაჩნდა შესაძლებლობა, მადლობა ამისთვის
management და ხელმძღვანელობას და ყოველთვის ხელს ვიწყობენ რომ გაიგო ამის შემთხვევაში ეს იგი ჩვენ ორი მიმართულებით ხსოვს განვითარდეს სტუდია ეს გარეჭარმოების მიმართულება ამ შემთხვევაში ანიჟენტის ფილმი და მისი შემოთავაზება იყო ამ ჩვენს ბაზაზე შექმნილი იყო ეს ფილმი და შიდა წარმოების განვითარება აუცილებლად და ამ ფილმში ახალგაზრდა ნაბუჯებსა ახალგაზრდა რეჟისორს აკონტა ჩვენ დიდი სურვილია რომ ჩაერთონ და ამ ფილმში ჩვენ საინტერესო პროექტსაც გეგმავთ სწორედ რაც გულისხმობს ახალგაზრდა რეჟისორები და ახალგაზრდა დოკუმენტური კინოს მიმართულებით სწორედ აი სტუდიის რა გამოწვევების წინაშე უწევს სადგომა რეჟისორს პროდუქტებს დოკუმენტურ კინოზე მუშაობს იგივე ფინანსური რესურსებს ვისაუბროთ და კიდევ სხვა დაწყოლებებზე რისკი გადალახვას უწევს რომელსაც თავად გადააწყვეტ გადალახვას და უფრო რჩება იქნება ძალიან დიდი მასშტაბის რისკიც ახლოს პლუს გადაიღოს დოკუმენტური კინო ზოგადად დოკუმენტურ ფილმს საუკეთესოში არეთყვი კინოზე უსწრებს. კინო გინდა თუ არ გინდა, დამოკიდებული არის ბიუჯეტზე. შესაბამისად დოკუმენტური ფილმი უფრო მცირე ბიუჯეტს მოითხოვს და ამ შემთხვევაში გზავს მიმართულებით ძალიან საინტერესო, ძალიან საჭირო არის რეჟისორებისთვის. და მე ვფიქრობ, რომ ეს შეიძლება შემი სუბიექტური აზრია, მაგრამ დოკუმენტური მხატვრული კინო ფიქრობ, რომ მომავლის ინვარი და გასაგებით მეტი პერსპექტივები აქვს და საქართველოსი ბოქს ბევრი საინტერესო თემა, ბევრი საინტერესო პერსონაჟი, რომლის შესახებაც იქნება საინტერესო რომ გაგეცეს დოკუმენტური ფილმი და ამის რა თქმა უნდა გაზიარება რომ გაუძლიეროთ ასე თქვა მადლობა ანუ ძალიან დიდი ხალბატონული კოსტის დაამატოს სკოლის ფესტივალთან დაკავშირებით. ხო, იცით რა, მე კიდევ დაუბრუნდები ამ თემას. უცნაური იყო ის, რომ აი ამ მრავალრიცხოვანი სპექტრი ფილმების ერთადერთი გულდო გრანტი, ერთადერთი გულდო იყო დაწესებული, ცოტა პარადოქსალურია, მიენიჭა აი ამ ფილმს და ამ რეჟისტორს. და განსაკუთრებული როგორც ამიმიყვებოდა განსაკუთრებული განზრახებული ინტერესი იყო ქართული კულტურის მიმართ. ანუ ამ ფილმი აღმოაჩინეს მათ ქართული კულტურა და რაღაც ეგზოტიკური და უნდა აღნიშნო აგრეთვე რომ მე რაც გადავალე თვალიანს ვიდეორგოს ხო აქ არის ფილმები საკონკურსო წარმოდგენილი მათ შორის თქვა ირანული კინემატოგრაფი რომელიც ისი ძალიან პოპულარულია დღეს ოფისში იგივე სამხრეთ კორეული კინოც ანუ დიდი პოპულარობის გარდაც აი ფილმი პარაზიტები ეს არის ფილმებია და ასე რომ ეს ზანრული დიფუზიის გამოიწვია ეს ფილმები და ეს ენერგეტიკის მაკარებელი ფილმებია და განსაკუთრებით რა საკმაოდ მაღალ ბიუჯეტიანი ფილმები აი ამ ხო მე ხო თულია ძალიან პრობლემურია და თავი ის არის რომ ქართულმა კინომ დაკარგა მაყურებელი. აი ეს სამოსვლამდე ტელევიზორ რაღაც ერთი დავსი ძველ ქართულ ფილმს უჩვენებდნენ. და არ მაგია აქვს ამ ძველ ქართულ კინოს და მომდე მაყურებელს შეუძლია უსასრულოდ უყუროს ეს ძველი ქართული ფილმები, კინოსტუდია ქართული ფილმის და ის ის საერთაშორისო არმენაზე მაყურებელი, ქართული მაყურებელი რატომღაც უკანა პლანზეა გადაწყვეული და არა ამიტომ მე ვფიქრობ ჯერ ქართულმა აუდიტორიამ უნდა შეიძლება ფასს ნახოს ეს ფილმი და შემდეგ როგორ ხდება ხო საერთოდ რაღაც ფაქტი ამიტომ ეს ალბათ რაღაც სისტემაშია მოსაყვანი და რაღაცნაირად
განხილვა, რაღაც მაყურებლების ხო, ჩართულობა, ანუ საუკეთესო სამწუხაროდ კინოთეატრების აღარ დარჩა მე მგონი საქართველოში ამის ეს იქრება სამწუხაროდ და აი ინფორმაცია, ნაკლები ინფორმაცია ამ ფილმებზე თვითონ მაყურებელში და როდის შეგიძლიათ ახილოთ არის ფრენტის ნამუშევარი? Nothing to this ნამუშევარი. Უკვე კრია ფიქსაჟის ტელევიზიით და როგორ გამი იყო არაერთხელ მაგრამები და როგორც ტელევიზიის, აჭარის ტელევიზიის პროდუქცია და ყველა ჩვენი კიდევ დავამატები რომ ანიშვენტი არის სტუდენტი ალექსანდრე ცნობილი ჩვენი კლასიკოსის მეუწყოტი რეჟისორის ალექსანდრე ფაშა რეშულაშვილის ფაშაშვილის დავამატებ თუ ისმის ჩემი რაღაც დაწუნებულა მას სიამაყე და ანიშვენტი მისი აი შედეგით რაც კინოტრაბუკენს და ალექსანდრეს ფრენტის უკაცრავად სავსა რეშულაშვილის სწორედ ამაზი დავამატებდი რომ ალექსანდრე რეხუაშვილი ყოველთვის მეუბნებოდა რომ გადაიღო დოკუმენტური ფილმი ანუ ამ შემას ყოველთვის მაძლევდა იმიტომ რომ საქართველოში არსებობს ძალიან ბევრი საინტერესო თემა და აი ეს არის დღეს საინტერესო და აი ოლიკომაც ახსენა და აი ეს განსისი დავამახსოვრდა შეკრა გადაიღო დოკუმენტური ფილმი და მე ვფიქრობ რომ თავანდელი კინო ხატო დოკუმენტური არის და ყველა საინტერესო დავანდალოს უგმეს მაგობა ანის უგმეს მაგობა ძალიან დიდი მადლობა გადაგიხდით კიდევ ერთხელ ყველას და აჭარის ტელევიზიას მაგობა ანის წარმატებისთვის ხალხობენ ოლიკოსაც მაგობა რომ მიყავით ჩვენი სტუმე და წარმატებისთვის დოკუმენტური ფილმების სტუდიას და აი პედაგოგები პროფესიონალები როგორც სწორ მიმართულებას აძლევენ ყოველთვის სტუდენტებს კიდევ მშობებს ჩვენს განოგი გადაცემას დაბრუნდით პირდაპირ ეთერში ასე უნდა შევახსენოთ ჩვენს ვიფოსელ მაყურებელს რომ გამოიწეროთ ჩვენი გვერდი სოციალურ ქსელში როგორც ესეთი ინსტაგრამზე ასევე ფეისბუქზე და გახსნენ ჩვენი ჩვენი გამომწერები ხო მარტივად შეგიძლიათ მონახოთ დიდი შეხვედრა ფოლოვერები და მე მინდა რომ იაქტიურებთ ძალიან ბევრი კომენტარი ხდება ხოლმე გადაცემის შემდეგ და შეფასებები და ეს მინდა რომ გაგზავნოთ მოძიებას საინტერესო თემაზე გადავდივართ საქართველოს განათლების, მეცნიერებისა და ახალგაზრდობის სამინისტროს და ასევე პროფესიული უნარების სააგენტოს ინიციატივით პროფესიული მასწავლებლების ვიზიტი ხორციელდება საქართველოსა დაწესებულებებში, სადაც ეს ადამიანები პრაქტიკულ უნარჩვევებს იღებენ და შემდეგ ჩამოდიან და ნერგავენ ჩვენთან საქართველოში, რეგიონში, ჩვენს ქალაქში. ორი საინტერესო ადამიანი გამოიმზადა ამ პროექტის ფარგლებში თურქეთის რესპუბლიკაში, კერძოდ ქალაქ ანტალიაში. ესენი გახლავთ თენგო დოლიძე და ნინო დოლიძე, პედაგოგები, მოგზანდით. ქალბატონები და ბატონებო, მადლობა რომ ხართ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმრები. და ჩვენგან იყო მხოლოდ ორი წარმატება. ხო. მოდი სენგან დავიწყოთ. საინტერესო პროექტია, მე ვფიქრობ ქვეყნისთვის სასარგებლო. აბა მოგვიყვები ამ ყოველდღიურ შესახებ, როგორ იყო გასიახლეები ჩამოვიტანებით. პირველ რიგში გიოცავთ ახალი სეზონის დაწყებას და ძალიან მიხარია რომ პირველივე კვირას და ბედნიერება ყველა თქვენთან ყოფილიყავ. ახლა ყოველთვის ძალიან დაძაბული ენერგიით მივიყვანეთ. და ძალიან მიხარია რომ ამ ძალიან საინტერესო თემაზე ვისაუბრებ ნინოსთან ერთად. ჩვენ მათ ძალიან მნიშვნელოვანი და კარგი გამოცდილება მივიღეთ, რომელსაც გავუზიარებთ როგორც ჩვენს კოლეგებს, ვინც მუშაობენ ამ მიმართულებით და ასევე მაქსიმალურად შევეცდებით პრინციპი ეს არის მთავარი მიზანი, რომ სტუდენტების, სტუდენტებთან შეხვედრა, სალექციო შეხვედრები იყოს უფრო მეტად ინტერაქციული, საინტერესო და მათ კონდეთ შესაძლებლობა ხელი ასე ვთქვათ იმ მაგის თემაზე კონდეთ, რაც მიმდინარეობს ტურიზმში ზოგადად და რა ახალი ტექნოლოგიები, ტენდენციები არსებობს და რა უნდა ვიცოდეთ სწავლების მეთოდიკა და რა უნდა ვიცოდეთ იმისთვის, რომ რა უნარები უნდა გქონდეს, რომ ვიყოთ მოთხოვნადი დასაქმების ბაზარზე.
პირველ რიგში მინდა ვისარგებლო თქვენი ეთერით და მადლობა გადავხადო პოლექს ლექსის. ეს არის ადგილი, სადაც თავსალი მნიშვნელოვნად და საჭიროდ გვცნობ ისინი მუდმივად ზრუნავენ ჩვენს პროფესიულ განვითარებაზე და ჩვენს დასაკვირველია იმ პრაქტიკული გამოცდილებიდან გამომდინარე, რა სექტორშიც ვართ დასაქმებული, მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ სტუდენტებთან შეხვედრები იყოს ამის საინტერესო და ინტერაქციული და მათ არამხოლოდ თეორიული, არამედ პრაქტიკული ცოდნაც გავიზიაროთ. სწორედ ეს იყო ამ ღონისძიების მიზანი, ჩვენ მივიღეთ კონკურსში მონაწილეობა, გავემგზავრეთ ანტალიაში, თალეზის სასწავლო დაწესებულებაში, სადაც ერთი კვირის განმავლობაში გვქონდა ინტენსიური მომზადების შეიძლება იყოს კურსები, გავიცანით სასტუმრო და ტურიზმის მიმართულებით ძირითად ტენდენციებს, ტექნოლოგიებს, სხვადასხვა ლექტორები ყავდა ამ მიმართულებით, რომლებიც ასევე ამ კოლექსში მუშაობდნენ და გარდა ამისა შევხვდით ბაზარზე ძალიან მნიშვნელოვან წარმომადგენლებს, რომლებიც არამხოლოდ აწარმოებენ, არამედ თვითონაც ესე იგი იყენებენ ამ ნერგავენ ამ ტექნოლოგიებს ტურიზმის სექტორში. ნინო, ბოლო დროს ძალიან აქტუალურია პროფესიული სასწავლებლები, უდავოდ იმიტომ, რომ ის მოსწავლეს, მომდომებულ მოსწავლეს ბუნებრივია, ფაქტობრივად გარანტიას აძლევს დასაქმებას, ხო? აი, მოგვიყევით უფრო სხვა პროფესიული საგანმანათლებლო სისტემის მნიშვნელობაზე და იმ სიახლეებზე, რომელთა სახებაც გაიგეთ კონკრეტულად დიაპეტს. ბატონო, ხმის მადლობას მოგახსენებთ, რომ ეთერი დაგვეთმეთ. რაც შეეხება პროფესიულ სასწავლებლებს და ზოგადად პროფესიის დაუფლებას, ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანი გახდა ბოლო პერიოდში, განსაკუთრებით და ჩვენი ქვეყანა არის მოწინავე ინიციატორი, ვიწყები და ტურიზმის მიმართულებით განსაკუთრებით ძალიან დიდი მოთხოვნა ტურიზმის ინდუსტრიაში დასაქმებულთათვის და განსაქმებულთათვისაც, რომ პროფესიული უნარები განავითარონ თანამშრომლებმა ამ მიმართულებით. ის სადაც ჩვენ ვიყავით, ეს იყო ვიტყოდი 8-დღიანი საერთაშორისო ვიზიტი ტურიზმის სექტორში. ჩვენ პირველი ორი დღე დაუთმეთ კულტურულ ღონისძიებებს, კულტურული ძეგლები ვნახეთ ადგილზე, რაც თავსაფად არის ტურიზმის ერთ-ერთი მიმართულება, შემდეგ უკვე ძალიან საინტერესო თეორიულ და პრაქტიკულ ნაწილს დაეთმო ჩვენი საათები, სადაც მოვახდინეთ საერთაშორისო დონეზე ჩვენი პრაქტიკის დაზიარება უცხოელი მასპინძლების. ნუ კონკრეტულად რა მიმართულებით ვიყოთ მექსიკაში? თომას მასპინძლობის მიმართულებით, მარკეტინგის მიმართულებით, წარმოების მიმართულებით და სასტუმრო სამშენებლოების მიმართულებით. თუმცა ამ კონკრეტულ შემთხვევაში ჩვენ ვიყავით, რადგან ეს იყო ტურიზმის ინდუსტრია, ამ მოდულის ფარგლებში ვიყავით, მე დაახლოებით უკვე მეექვსე წელია დახორციელებ ამ მოდულს კითხულობ, ეს არის ტურიზმი და სტუმართ მასპინძლობა. შესაბამისად ეს ძალიან მნიშვნელოვანია ყველა ტურიზმის სექტორში ყველა რგოლის სტუდენტისთვის. იქნება ეს უნდა პროფესიული მიმართულება, ვთქვათ კულინარია, კონდიტერია თუ ასე შემდეგ და გარდა ამისა რასაკვირველია სასტუმრო მომსახურების და სარესტორნო მომსახურების ჯგუფებისთვის, ვინაიდან ტურიზმის განვითარების ძირითად ასპექტებზე და ყველა უნდა ფლობდეს ინფორმაციას, სად იყო, რა ეტაპები გაიარა, ახლა სად არის და რა პერსპექტივები აქვს მას. განსაკუთრებით პერსპექტივების ნაწილზე მინდა თქვა მოკლედ, ნინო მახსენა პოზიტიური წინადადება და ამას მინდა რომ გამოვეხმაურო. ჩვენ გვქონდა, მე მქონდა გულწრფელ ტექნოლოგიური, რომ იქ ჩვენ გავეცნობოდით რაღაც ისეთ უნიკალურ ასე ვთქვათ პლატფორმას სიახლეს, რომელიც ჩვენი ქვეყნისთვის იქნებოდა ძალიან ახალი, მოდი ასე ვთქვათ, ნოუ-ჰაუ. ძალიან მიხარია, რომ ასე არ აღმოჩნდა. რასაკვირველია, ჩვენ ამ ძირითად მექანიზმებს გავეცანით, ეს იყო ჯავშნების სისტემა, მომსახურების სფეროში რაღაც ახალი ტექნოლოგიები და ასე შემდეგ, მაგრამ ვერ ვიტყოდი, რომ ამას ჩვენ არ ვაკეთებთ ამ სასწავლებელში და რაც ყველაზე მეტად მომეწონა, პრაქტიკის კომპონენტში ჩვენ გვაქვს თითქმის აბსოლუტური, იდენტური, ასე ვთქვათ, შეფასების მექანიზმი, ვინაიდან ჩვენთან სტუდენტების სწავლის პროცესის კი უკვე არიან საწარმოო პრაქტიკაზე, მათ აქვს სიმბოლური ანაზღაურება და რაც ყველაზე მაგარია, ეს არის ხუთვარსკვლავიან ფრანჩაიზინგულ კომპანიებში, რომლებიც თავის მხრივ იმ სტანდარტებსაც აცნობენ, რომელიც არა მხოლოდ ბათუმში, არამედ საერთაშორისოდ არის აღიარებული და წარმოიდგინეთ, რომ სტუდენტს
კურსის დასრულების შემდეგ აქვს სერტიფიკატი, ეს განსაკუთრებით ძალიან მაგარია დუალური პროგრამის შემთხვევაში, იმედი მაქვს წარმეშლება, მას აქვს ჩავთვალოთ რომ საერთაშორისო სერტიფიკატი და ის დასაქმდება ვთქვათ მერიოტში, ბათუმში თუ სადმე საზღვარგარეთ. მას ეკალებთან უფასოვანი წვდომა სასწავლო მშრომელთან. მოგესალმებით, თურქეთის რესპუბლიკა ტურიზმის მხრივ ერთ-ერთი მოწინავე ქვეყანაა და ის აღმოჩენა, რომ თურმეთში ჩვენს ერთ-ერთი მოწინავე ვართ, შეგვიძლია რომ გავუზიაროთ ჩვენი პრაქტიკები და გაიზია, რომ თვითონაც ძალიან ბევრს იქნება ჩვენთვის და ძალიან საამაყო იყო, იმიტომ რომ ჩვენი ტურისტული პოტენციალი ნამდვილად გვაწლეს და სტატისტიკა თვითონ ქვეყანა გვაწლეს იმის საშუალებას, რომ რაც უფრო მეტად შესაძლებელია განვითარდეთ ამ მიმართულებით. ქვეყნის ფაკულტეტს წარმოადგენს პროფესიული განათლება უმაღლეს განათლებასთან ერთად, ხო? სახელმწიფოს მშენებლობის ფულის ფოქმის ეკონომიკის განვითარებას, რომელსაც შედის ტურიზმი, მშენებლობა, მედიცინა და ასე შემდეგ. მე მაინტერესებს აი თქვენი მაგალითად ყველაზე მოთხოვნადი პროფესიები როგორ ჩამოთვალოთ პროფესიული განათლების კუთხით და ასევე ის პროფესიები, რომლებზედაც არ არის მოთხოვნა და ნაკლებ პოპულარულია, რადგან პირიქით მიწერ პოპულარულია. ფასტფუდის თემაზე ხართ ტურიზმი, როგორც უკვე ვახსენე, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და მსხვილი ინდუსტრია საქართველოში. კონდიცია ახლა პროფესიული უნარების თვალსაზრისით გამიმართულებით საინტერესოა. ტურიზმი სფეროში ალბათ ბევრი ადამიანია და საქართველოს და კულინარიაში სამბოლო დროს კულინარია ძალიან ამირიცხავდა, კი ბატონო, სარესტორნო მიმართულება თქვენო დამთანხმება. კი ბატონო. და ნუ ძირითადად ალბათ საექნო მიმართულებები და ასე შემდეგ, ეს ვიწრო პროფესიული განათლება. აქ ეხლა გამახსენდა მინდა რომ ვთქვა, ჩემი ერთ-ერთი სტუდენტი, კონდიტორის სტუდენტი, ახლა ვორსკილზე გებულობს მონაწილეობას ლექსის სახელით, გასაკვირველია შენ მოქმედი სტუდენტია და მე მინდა რომ აქედან მას ძალიან ბევრი წარმატება ვუსურვა. ჩვენ სტუდენტებიც როგორც პროფესიული განათლების მასწავლებლებიც აქტიურად არიან ჩართული საერთაშორისო პროექტში, მაგალითად კიდევ ერთი მოსწავლე ამ შემთხვევაში კულინარიის მიმართულებით საზღვარგარეთ არის წასული 3-5 წამო პრაქტიკაზე. მოკლედ, ამ კუთხით იქ თუ რაღაც ძალიან პოზიტიური სიახლეები და კარგი ამბებია. მოგვიერებს გაფართოვდა იცი, ახლა კულინარიაზე საუბრობთ და გადაცემის შემდეგ ნაწილში უფრო ჭარბად ვისაუბრებთ. კულინარია როგორც ხელოვნება უკვე ასე აღიქმება, სადღაც სხვადასხვა სატელევიზიო პროგრამა მამის ძალიან გიფრთხილებს. ანუ ადამიანებს საკუთარ თავს გამოხატავენ კულინარიაში, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და კიდევ ერთი რამ, ახალ თაობას არ ეთაკილება და არ ეზარება მუშაობა, ეს ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან კარგი მიგნებაანი და რაც ყველაზე მთავარია, ამ ადამიანებმა დაამსხვრიეს სტერეოტიპები, ეს ჩვენი თაობა ხოლმე უნიკალურები არიან, 17 წლის ასაკში უკვე არიან ჩამოყალიბებული რა უნდათ, რისი მიღწევა უნდათ, ეს რა ღირს, ჩვენ ვთქვით რომ ფორსი, რაღაც უფრო კეთებ, რასაც შემოგთავაზებენ ის ფორმა ნორმა, ეს უზიაზის რა შემდეგ, მას უკვე ისიან რომ ამას გააკეთებენ მხოლოდ ამ სანაცვლოდ და ასე შემდეგ, ეს არის ძალიან მაგარი. რა შეეხება კულინარიას, ჩვენ მქონდა ბოლო დღე, ეს ასეთი საინტერესო. ნინო ამ ნაწილში ალბათ ცოტა უფრო ჯერ მე ვისაუბრო, იმიტომ რომ მანდა მაინც ჩაერთო. შეიძლება დაიცას. ჩვენ მქონდა ბოლო ესეთი დღე, როდესაც ეროვნული კერძები დავამზადეთ და კონგრესს თურმე მიყვა რომ დაემზადებინა აჭარული ხაჭაპური, ოღონდ უარი განაცხადა მას შემდეგ, რაც აღმოაჩინა რომ თურქეთში აჭარული ყველის ყველა ცოტა რთული იყო ნუ ქართული ალტერნატივა. ამიტომ მოგამზადე კერძი ხორცი, რომელიც იყო ძალიან გემრიელი და იდეალურად მომწონდა. თუ შეიძლება ითქვას რომ კულინარიაში იდეალურად მომწონდა, თუ შეიძლება ითქვას რომ კულინარიაში ხელოვნების ნიმუშებს ქმნიან ადამიანები, ერთ-ერთი იყო თენგო, რომელმაც აი იდეალურად დაჭრა და მოათავსა ყველაფერი და თავისი საჭმელი ჯერ გამომზადებული საკვები ჯერ თვალით იჭმებოდა და სასწაული ოცები დაისახურა. ფაქტობრივად ელჩები იყავით ჩვენი ქვეყნიდან შეგვიწვიოთ თქვენ. შეგვიძლია თქვათ, მომართვე ნამდვილად მაქსიმალურად შევეცადეთ და ჩავერთეთ, რომ ქვეყანა წარმოგვეჩინა, ტურისტული ტენდენციები გვეცვენებინა, რომ ჩვენც ზარდივართ ამ სფეროში, რომ ჩვენც არ გვიკვირს ბევრი და ყველა ძალიან დიდი პოტენციალი. კი, და მე მინდა კიდევ ერთი რაღაც დავამატო.
საერთოდ სამწუხაროდ რაღაც პერიოდში ადამიანებს გვიჩნდება ხოლმე სიწმარო, არ ვიცი ზუსტად როგორ ქვია, მაგრამ შეგრძნება რომ ეს არის ის კონდიცია, სადაც უნდა გავჩერდეთ და ახლა ოკეია ეს ჩემი პოზიცია, ნუ მივიდო რაღაც პერიოდში შედეგს. არა. საკუთარი თავის განვითარება და მუდმივი ზრუნვა, ეს არის საუკეთესო გადაწყვეტილება, რაც ჩემი ადამიანმა შეიძლება მიზნად დაისახოს. თავის ცხოვრების განმავლობაში და 30 წლის ასაკში შეიძლება რა კონკურსში გამარჯვებამ ისეთი ენერგია და ძალა მოგიტანოს, რომ საერთოდ მოახდინოს თემი განახლება, ჩემ შემთხვევაში ნამდვილად ასე იყო, თითქოს რაღაც ძალიან მინდოდა და სამყარომ შემისმა გაიგონა და უცებ გამოჩნდა ეს კონკურსი. ხო, ესე იყო ნინო ჩემს შემთხვევაში. ხო, იმიტომ რომ ახლა ბუნებრივია რთულია, რომ მთელი საქართველოს მასშტაბით რომ ხდება რჩევა, რაღაც საუკეთესო ათეულში ვქაც მოხდე, ხო? ამიტომ ეს იყო მართლა ძალიან მაგარი შესაძლებლობა და მე მინდა ყოველს ურჩია, რომ აი გაბედეთ, მიიღეთ კონკურსებში მონაწილეობა, რაც უნდა გრძელი იყოს აპლიკაცია, რაც უნდა ფულად შესავსებად გეჩვენებოდეთ, შედეგი იმდენად მაგარია და ისეთ განახლებას მოგიტანთ საკუთარ თავთან, რომ ამ ყველაფრად ღირს. კი, ალბათ ძნელად მოიძებნება ბათუმში ბათუმელი ადამიანი, რომელსაც ბამბუკების წესი არ ექნება ფოტო გადაღებული. მე პირადად მაქვს ასეთი ფოტო, ანუ შენ? მე არ მაქვს წეს გაწოვილი. წეს ესე იგი ბამბუკების საერთეს, დღეს სამხრეთულ ქალაქებს საერთოდ ახასიათებს ბამბუკის კულტურა, ხშირად შეხვედრია, ხო? ბამბუკისგან დამზადებული სტამბები, სადაც შეყვარებული წყვილები ისვენებენ. უხსნიანსი ყოველს აქცენტუარები შესაბამისად ჩემი ჟურნალისტი ლინდა მეხუძე ეს ბოტანიკურ ბაღშია კერძოდ კი კონკრეტულად ბამბუკების ფენას და ის ერთ საინტერესო ადამიანს დურგალს გაგაცნობთ რომელიც ბამბუკებისგან ძალიან მაგარ ნაკეთობებს ამზადებს მოდით ნახოთ რეპორტაჟიდან მალე დაბრუნდებით ეს არის ეს მსოფლიო ბამბუკის საერთაშორისო დღეს აღნიშნავს. აღნიშნვის მიზეზი არაერთია. ბამბუკი ეს არის მცენარე, რომელსაც აქტიურად გამოიყენებენ ექსტერიერსა და ინტერიერში. რაოდენ გასაკვირიც არ უნდა იყოს, ბამბუკი საკვებადაც ვარგისია. უბრალოდ წელიწადის მხოლოდ ეს თვის განმავლობაში, 20 აპრილიდან 20 მაისის ჩათვლით. ჩვენ დღეს კერძის მომზადებაზე არ ვისაუბრებთ, თუ რა კერძი მზადდება ბამბუკისგან, დღეს ვისაუბრებთ ბამბუკის მრავალფუნქციურობასა და მრავალფეროვნებაზე. ამისთვის ჩვენ ბოტანიკურ ბაღს ვეწვიეთ. ბათუმის ბოტანიკურ ბაღში აღმოსავლეთ აზიის მცენარეთა განყოფილების კურატორი თეონა ქათამაძე გუმასპინძლობს და უფრო მეტ ინფორმაციას მოგვაწოდებს ბამბუკის შესახებ. ბათუმის ბოტანიკურ ბაღში ბამბუკების კოლექციის შემოტანა ჯერ კიდევ მის დაარსებიდან დაიწყო 1912 წლიდან კრასნოკლინგერის შორეული მოგზაურობის დროს აღმოსავლეთ აზიაში. მან ჩამოიტანა ორი წლის განმავლობაში 50-მდე ტროპიკული და სუბტროპიკული სახეობის ბამბუკები, რომელთაგან უმეტესი აკლიმატიზაციის და ადაპტაციის ფონზე გაიყინა და ამოვარდა კოლექციიდან. დღეისათვის ბათუმის ბოტანიკურ ბაღში 8 გვარის 16 ტაქსონია წარმოდგენილი, რომელთა უმეტესობა აი ამ ტერიტორიაზე თავმოყრილი. ბამბუკს მეტად საინტერესო სასიცოცხლო ციკლის განსაკუთრებულობა ახასიათებს, რაც შემდეგში მდგომარეობს. ბამბუკის სამი ჯგუფი გამოირჩევა: მონოკარპული, მხოლოდ ერთხელ მოყვავილი, პოლიკარპული, მრავალჯერ მოყვავილი ბამბუკი, რომელიც სიცოცხლეს აგრძელებს, და გარდამავალი. ყვავილობენ, მაგრამ შესაძლოა ყვავილობის შემდგომ ბამბუკის მთელი პლანტაცია დაიღუპოს ან გადარჩეს.
ბათუმის ბოტანიკური ბაღი მასპის ბლოს ბამბუკების გამოფენას აპრილის თვეში. ეს ის ოპტიმალური პერიოდია, როცა ბამბუკის ახალგაზრდა აღმონაცენები მრავლადაა ბაღის ტერიტორიაზე და შესაძლებლობა გვაქვს მთლიანი კოლექცია წარმოვაჩინოთ უშუალოდ გამოფენის დღეს. ბამბუკებს გააჩნია ძალიან მაღალი რენტაბელობა, ნიშნავს იმას, რომ მისი ბიოეკოლოგიური თავისებურებებიდან გამომდინარე ძალიან სწრაფი ზარდია. მისი მერქანი, ეგრეთ წოდებული მერქანი, ძალიან გამძლეა და შესაბამისად მაღალი სამრეწველო დანიშნულება აქვს, როგორც ავეჯის წარმოებაში, ასევე მუსიკალური ინსტრუმენტების წარმოებაში, ანკესების გაკეთებაში და ასე შემდეგ. თუმცა მის სამშობლოში, ბამბუკის სამშობლოში, რომელიც ძირითადად აღმოსავლეთ აზიის ქვეყნებია, ტროპიკული და სუბტროპიკული ზონები, იქ ბამბუკს არა მხოლოდ სამრეწველო დანიშნულებით, არამედ საკვებადაც გამოიყენებენ, გარდა ცხოველებისა. ანდები ძალიან გემრიელად მიირთმევენ ახალ აღმოცენებული ბამბუკის ფოთოლს, ადამიანების მშვენივრად მიირთმევენ, მისი თერმული დამუშავების დროს მწნილებს ამზადებენ მისგან, აგრეთვე მარმალადებს, მურაბებს და ასე შემდეგ. ბოტანიკური ბაღის ტერიტორიაზე არსებული ბამბუკის და არამარტო ბამბუკის ნაკეთობების ავტორი დურგალი ავთანდილ ბერიძეა. ოსტატის სახელოსნო ბაღის მიმდებარე ტერიტორიაზეა. ამჟამად ის ბამბუკისგან მცენარეების სამაგრებს ამზადებს. მე ბოტანიკურ ბაღში ვმუშაობ 93 წლიდან. ძალიან მრავალ ფუნქციურია ბამბუკი. ბამბუკი მრავალი სახეობა არის. მოსო ბამბუკი, არის მაზაკი ბამბუკი, წვრილი ბამბუკები, რომლებიც ყველა გამოიყენება ავეჯისა და ჩვენ ტერიტორიაზე სამუშაოდ. ჩემი სამუშაო პროცესი, მაგრამ ბამბუკთან არის, უნდა ყოველ ცოტა ნების ყოფანები უნდა გქონდეს, რომ იმუშაო. ძალიან ეგეთია, თუ ბერტი ბამბუკი რაღაცა დაგიფუჭდეს, გარეთ აფსკი თუ დაგიფუჭდა ბამბუკის, ის აღარ გამოვა, ის უნდა გასავდო მეორე. ამიტომ ძალიან ცოტა მოთმინება და ნერვები უნდა გქონდეს, რომ ბამბუკთან იმუშაოს ადამიანი. სადღაც 90-იან წლებში, რომ ბამბუკზე მართლა მაგარი მოთხოვნება იყო, ცხოვრება გაჭირდა რაღაცა, იგი ადი და უკვე მზერზე დაიწყო ბამბუკის რაღაცების გამოფენები, აი მაშინ დავიწყე ბამბუკზე მუშაობა და იმის მერე უკვე სადღაც 30 წელია ბამბუკთან ურთიერთობა. და ბოლოს, ბამბუკის სამშობლოში ის ბედნიერების, მშვიდობის და სისუფთავის სიმბოლოა. ამომავალი მზის ქვეყანაში, იაპონიაში, ბამბუკის ფიჭვისა და საკურას კომბინაციისგან შედგა ნამუშევარს წლის ბოლოს სახლის მთავარ შემოსასვლელში დგამენ და სჯერათ, რომ მომავალი წელი ბედნიერების და მშვიდობის მომდალი იქნება. მოკლედ, აი ეს ახალს მიჭირავს ასტრონომიული შინაარსი სიგნი, რომელიც არის მოწყობილი ქართული სხვადასხვა კერძის მომზადების რეცეპტები, ხედავთ გარეკანს, რომელზეც გამოსახულია ქართული დროშის ძალიან საინტერესო მოდიფიკაცია და სწორედ ამ წიგნზე ვისაუბრებთ ჩვენ სტუმრებთან ერთად, წიგნის ავტორი დარინა ბერიძე შემოგვიერთს და ერთ-ერთ პროტოტიპთან ერთად როსტომ ბერიძე, ბესეუს ტურიზმის ფაკულტეტის პროფესორი, შატო ივერის აღმასრულებელი, ისინი ჩვენი სტუმრები არიან. სხვად ვისაუბროთ ამ ძალიან მნიშვნელოვან ნამუშევარზე და მნიშვნელობრივია ის, რომ გერმანულად გამოიცა ეს წიგნი. ბუნებრივია გაინტერესებს, როგორ იყო გერმანელების რეაქცია, რა გაიგეს ახალი ჩვენი კულტურის შესახებ და ზოგადად რა იყო ინსპირაცია წიგნის როდის მოგესალმებით მიხამებით ჩვენს მაყურებელს. მადლობა ინტერესისთვის. წიგნის ვიდეოზე მოგიყვებით. ძალიან სპონტანურად მოხდა. ჩვენ მეგობრები გაინტერესდნენ საქართველოს. მე როგორც ვიცი, საქართველოს გერმანიაში ცხოვრობ უკვე 10 წელია და უნდოდა ხშირად ვამზადებ ქართულ წესებს, ვეპატიჟები მეგობრებს და გავცდოთ ინტერესი საქართველოს სამოსასთან დაკავშირებით და 2020 წელში ჩამოვედით, ვიმოგზაურეთ. სადაც დაბრუნდით ერთ-ერთი მეგობარი ჰანა, არ მუშაობს წიგნის გამომცემლობაში და მომწერა ორი წლის შემდეგ, თუ შეიძლება, რომ წიგნის დავწერო ქართულად, ქართულ კულინარიაზე წიგნის დაწერა, იმიტომ რომ გერმანულ ბაზარზე არ არის დიდი მასშტაბის ქართული კულინარიის წიგნი. სიხარული სახლში ჯერ გამიკვირდა, იმიტომ რომ გამოცდილება მე ამსულ არ მქონდა, მაგრამ დობისთვის ესეთი დობა და ინტერესი, რა თქმა უნდა, და გადავწერე დავთანხმდი, როგორ მისი მხარდაჭერით, რა თქმა უნდა, და
ციგნის ინსაი ყველა ოჯახიდანაც აბული ბატონი როსტომი ყველა პროტაგონისტი აი ჩემი ბებო მაგალითად სასიამოვნო ყველა ძალიან ავთენტური გამოვიდა ციგნი თან მნიშვნელოვანია რომ ეს არ არის ხო უბრალოდ ციგნი კულინარიაზე ეს არის ციგნი ქართული კულტურაზე იმიტომ რომ გასტრონომია იყოს რეალურად მიმდინარე მოვლენებს რომელიც ხდება ჩვენ ქვეყანაში ხომდა ზოგის განდიასი იყო აი ამ ავთენტურობაზე გვიანდე რა აღმოაჩინე თავად ახალი გასაოცარი ქართული კულტურის შესახებ აი მთელი ძიების პროცესში აი ჩვენ გვაქვს ნამდვილად აი ძალიან პატარა ქვეყანა ვართ აი იმ ხელა როგორც ბავარია არის ძალიან პატარა მაგრამ რამდენი რეგიონი გვაქვს იქ ერთ მრავალფეროვანი არის ჩვენი კულტურა. აი, აწერას მოგეთეთ სათავის დამახასიათებელი აქვს სამეგრელოს თალკი და ეს ყველაფერი ერთად მის მრავალფეროვნებას. მაგრამ რასაც აერთიანებს ქართული სამზარეულო და იქ რადიო და შემეხვიანეს უნდა და ხდილობაზე გადაცემის გაკეთება და ეს პროცესი ამოვაჩინე, რომ აი დავიწყეთ მაგალითად აპეტაიზერი ყველგან, აი მაგალითად ნიგიანი ბადრიჯანი ნიგვით აგვაქ ძირითადი წებებით, ძირითადად თუ ნიგვით გვაქვს, აი მაშინ დავფიქრე, თუ ყველაფერი ნიგვითაც წილს აგვაქვს, მაგრამ რეცეპტების მაგალითად ცუცხელა და აი და ეს იყო თუნდაც მაგალითად რომ დავფიქრე, რომ ამოვაჩინე ძალიან ბევრი ესე სუნელები აი ჩვენი საკმაზე მაგალითად ჩვენი სია ჩემი მეგობარი დაპატიჟე რაღაც ფეულები კერძი დავაკეთე ლობიოს მე მგონი და აქ ეგონა რომ იყო ხორცი და მე არ არის ხორცი აი უბრალოდ შესუნელებული არის ეგლესა და კიდევ ფელი უსტატობა გამოიხატება ქართული ხალხის კულინარიაში ბატონ როსტომსკი თქოთ რა ქართლიანი ღვინის კულტურა გვაქვს კულინარიული ტურიზმი ქართული ტურიზმი უფრო და უფრო აქტიური და აქტუალური ხდება ჩვენ ქვეყანას ვისა უფრო ჩამკუთხედა მოგესალმებით ჩემთვის საკმაოდ რომ დღეს ეს გადაცემაში ვიყოფები თანაც დარენას დიდი მსვლელობა იყო ძალიან მოინდომა გულითადად რომ ქართული კულტურა ევროპაში წარმოეჩინა. ასეთი შემთხვევები ძალიან ცოტა არის. აქ არის ქართული სული, ქართული შემართება, კულტურა, ტრადიციები წარმოჩენილი. ეს უბრალოდ რეცეპტების ნაკრები არ არის. ის წარმოაჩინა ჩვენთვის რამდენად ისტორიის განმავლობაში მნიშვნელოვანი იყო, როგორი ინგრედიენტებს ვარგებლობთ, როგორ გზაგაია რა თითოეულმა კერძმა. მე მითხრა გითხრათ ტურიზმის ინდუსტრიის გადასახადით, რომ ყოველ წელიწად როდესაც ჩამდება ის წარმატება, რაც იყო მიღწეული, აი უმეტესობამ, ალბათ 90%-ზე მეტმა ტურიზმმა დაასახელა მასპინძლობა და მასპინძლობაში ვიცითო ღვინო და კულინარია არის ყველაზე მნიშვნელოვანი. ეს პანდემიის უნდა განვიხილოთ, არ არსებობს კულინარია ღვინის გარეშე და ღვინო კულინარიის გარეშე, იმიტომ რომ შეთანხმება თავისებურ ბალანს იძლევა. თქვათ, მოდი ღვინის ნაწილში ვიცი, რომ საერთოდ მნიშვნელოვანი არის უნიკალური ღვინოების წინწამოწევა, პრემიუმ კლასის ღვინოების წარმოჩენა, იმიტომ რომ ევროპელი და სხვა ხალხების წარმომადგენლები ეძებენ დღეს ახალი ტენდენციას მსოფლიოში, როდესაც სურვილი აქვს ახალი იშვიათი ღვინოების გაცნობა. ასევე, რა თქმა უნდა, ტურისტებს აინტერესებს და როგორც ჩვეულებრივ ადამიანებს ჩვენ გემოვედი, ადამიანებს საბეჭდილება საქართველოს შესახებ რჩება ღვინის აი მიცნევის შედეგად და კულინარია. კულინარია ის ისეთი რამ არის, როდესაც გემოები გახდება და შემდგომში როდესაც ფიქრობენ ისინი რატომ უნდა დაბრუნდნენ საქართველოში, რა თქმა უნდა ერთადერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ღვინო და კულინარია. ეს არის ერთგვარი ერის იდენტურობის მაჩვენებელი, როგორ ცხოვრობს ეს ხალხი, რა ტრადიციები აქვს. ეს ყველაფერი რაც კულინარიას და ღვინოს უკავშირდება, ჩვენს ცეკვებში აისახა, ქორეოგრაფიაში აისახა, ფოლკლორში აისახა, ტრადიციებში, წესდებებში და ძალიანობაში, მასპინძლობაში აისახა და ამიტომაც ქართველი ერი ასეთი წინწამორჩეული, საკმაოდ შემართებული მასპინძლები ვართ, ჩვენ ტურისტებს ეს მოწონთ. მე ხო, ეს სიტყვები აი დარინასთან დაკავშირებით, რომ მართლაც კარგად დაიგეგმა გამომცემლობასთან დაკავშირებით, თითოეულ კუთხეს მოეფერა იმ გაგებით, რომ უნდა და რომ გარკვეული სული და ეს უნიკალურობა ჩაეტანებინა და ეს
გაეცნო გერმანელებისაცვის და ეს გამოვიდა. მაგრამ ეს არის ის პრობლემა, ჩვენ პოსტ საბჭოთას წესში კარგადვის პრობლემა, ჩვენ სამ დაბეულობას, თუმცა ეს რა პოლიტიკურ რეკლამა უნდა ნახოთ, ხო, რეკლამა უნდა გავიდეთ. და გამოდი ცხოვრება გაწვდა 60 ფოს. სიჩასის ფასები გაიზარდა 91 ფოს. მუშაური ახალგაზრდობის ორგანიზაციის ფოს. საქართველოს რაზია ფოს. ქვეყანა იწყება. ეკონომიკა ჩაჩა. ფოსტექსი ოქტომბრის არჩევნები არის გადამწყვეტი რეფერენდუმი საქართველოსთვის. უთხარი არა ომს და აირჩიენში თვა. უთხარი არა საზოგადოების მორალურ გადაგვარებას და აირჩიე ტრადიციული ფასეულობები. უთხარი არა ბნელწარსულს და აირჩიე საქართველოს ნათელი ევროპული მომავალი. აირჩიე 41. ქართული ოსმება. თუ შენთვის სამშობლოს წმენა, ქართული აზროვნება და კულტურა უმთავრესია, თუ შენ მართავ კალბისგან ასხავებ, ხარი დაუჭირე ეროვნულ ძალთა დიდერთობას. საქართველოს პატრიოტთა ალიანსი, ნომერი 8. ქართულ ოცნებას დაგეგმილი აქვს ააღორძინოს ქართული სოფელი და ამის შექმნას 1 მილიარდიანი ფონდი. ეს ასე იქნება. მე ამას პირდები და აუცილებლად გავაკეთებ. შევცვალოთ 22-წლიანი ნაცხოცური რეჟიმი. 100% სუფთა პოლიტიკური ძალა საქართველოსში. ერთადერთი პარტია, რომელიც სრულად ხალხის მიერ მართულია პარტიის წესები. თუ დაპირებებს არ შევასრულებთ, გაგუშვებთ სახლში. შეცვალეს საქართველო. აიჩიე 16. ადამიანების გამოსახლება ვალის გამო აიძალება. დაძგინდება სისხლებზე მაქსიმალური წლიური 6%. დედები და ბებიები უნდა დაუბრუნდნენ თავიანთ შვილებს და თავიანთ ოჯახებს. ერთიანობა, ნაციონალური მოძრაობა. ნომერი 5. არსებული სასამართლო სისტემა, ვიცით როგორია, მას დაკომპლექტებს მართველი პარტია, ხოლო გამოდის ის, რომ ნებისმიერი მოსამართლე, ნებისმიერი კარგი იურისტი აკეთებს იმას, რასაც სახელმწიფო სისტემა ეუბნება. თვითონ გამომდინარე, რომ ჩვენ პოლიტიკოსებმა ვერასოდეს ვერ შეძლეს სასამართლოს სწორად დაკომპლექტება, რეფორმათა მეხუთე ტალღაზე ვართ ახლა და მაინც არაფერი გამოდის, ამ ფუნქციაზე უნდა თქვა თუ არის. სულიერებმა თავისი მოსამართლე უნდა აერჩიოს. სტეფანოვმა თავისი მოსამართლე და ეს ფუნქცია მოსამართლეების დაკომპლექტება უნდა გადავაბაროთ ქართულ ხალხს. 26 ოქტომბრის არჩევნებით უწყვეთ, თუ როგორ საქართველოსი გვინდა ცხოვრება. ევროპულს და განვითარებულს, თუ იზოლირებულს და გაღატაკებულს. ქართველი ხალხი იმსახურებს კეთილდღეობას და არა ოცნებას კეთილდღეობაზე. დღეს შედგა ეროვნულ ძალთა დიდი ერთობა. ეს ჩვენი შვილების ქართული მომავალია. საქართველოს პატრიოტთა ალიანსი, ნომერი 8. წლის ბოლომდე მე ფიქრობ, რომ 60-ის ნაცვლად 11 საწარმო ახალი საწარმოს დაფინანსება მოხერხდება. 26 ოქტომბრის არჩევნებით უწყვეთ, თუ როგორ საქართველოსი გვინდა ცხოვრება. ევროპულს და განვითარებულს, თუ იზოლირებულს და გაღატაკებულს. 26 ოქტომბრის არჩევნები არის გადამწყვეტი რეფერენდუმი საქართველოსთვის. უთხარი არა ომს და აირჩიენში თვა. უთხარი არა საზოგადოების მორალურ გადაგვარებას და აირჩიე ტრადიციული ფასეულობები. უთხარი არა ბნელწარსულს და აირჩიე საქართველოს ნათელი ევროპული მომავალი. აირჩიე 41. ქართული ოცნება. განაცხადეთ გადაცემას ჩვენ სტუმრებთან ერთად ბატონებთან წინა ვკითხო ჩვენი სტუმართა მოყვარეობის მასპინძლობის და ზოგადად ჩვენი ქვეყნის ფესახებს ძალიან ბევრმა ადამიანმა იცის ყოფილ პოსტსაბჭოთა სისტემაში. თუმცა როგორ მდგომარეობა გვაქვს იგივე კლაიცაც ევროპაში, რამდენად ხშირად ჩამოდის ევროპების სტუმარი ჩვენთან, აი ეს ტიპი, რომელიც გამოიცა გერმანიაში, გერმანულ ენაზე არაჩვეულებრივი გაფორმებით ერთად აგვიწერთ, ხო ალბათ, რომ გაგვიწმოს იგი ევროპის ხალხებმა და უფრო მეტი ტურისტი ჩამოვიდეს. თქვენ როგორ ხვდებით მათ, რამდენად ხშირია მათი ვიზიტი თქვენ წლების განმავლობაში? იყავით ტურიზმის თავშესაფრის ეკლესიის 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 ეკლეს
ეხლა ბიზნესის საკითხი, სექტორის ლოგიკის ხელმძღვანელობს და უცვალოდ მონაწილეობს ქართულ ეკონომიკაში, ტურიზმის სექტორში, საინტერესო აქედან გამომდინარე თემებს. შესანიშნავი შეკითხვა დღევანდელი ასე ვთქვათ გადასახადიდან და საერთოდ მსოფლიოს სხვადასხვა ასე ვთქვათ რეგიონების წარმოშობასთან დაკავშირებით, მოვლენები, რომელიც ზოგადად ცნობილი არიან ტურიზმის ინდუსტრიისათვის, ჩვენ არ უნდა ვიფიქროთ მხოლოდ ევროპელ ტურისტებს, ჩვენ უნდა ვთქვათ, რომ ტურისტი სხვა ქვეყნებიდანაც. Мне так вот хорошо, ძალიან საინტერესო აი არბი ტურისტების ნაკადი არის ისრაელიდან, ასევე არაბეთის ქვეყნებიდან, საკმაოდ ჭარბობს ემირატები, ჭარბობს საუდის არაბეთი, საკმაოდ ისეთი ხარჯვასთან დაკავშირებით ისეთი საკმაოდ მაღალ ბიუჯეტური სტუმრები არიან, ასევე ძალიან საინტერესო წარმოჩინდა წელს სტუმრები, ასევე ინდოეთიდან, რომელიც მაღალ ბიუჯეტური იყო, პრემიუმ ჩინეთი ვითარდება, ჩინეთის მიმართულებით ეს არის საერთო სტრატეგიის ნაწილი, უდიდესი ბაზარია, ჯერჯერობით მიდის მუშაობა, გამოფენები და ასე შემდეგ, დიდი ინტერესია. იმიტომ თქვა, ჩვენ სირგულით ძალიან საინტერესო სეგმენტია და მძლავრობენ ყაზახეთი და სხვა აზიის ქვეყნები, უფრო მიდერია ყაზახეთი. შაბათ კვირის შეცდომებზეც კი ჩამოფრინდებიან იმდენად ახლოს სხვა აქ დაუვან სხვა ქალაქები. ერთი სიტყვით ასეთი სეგმენტია. ლათინის ქვეყნები საკმაოდ მოდი ახლა ევროპის კონტინენტზე, ნახოთ რა მდგომარეობა. საკმაოდ გაიზარდა ლათინის ქვეყნებიდან სტუმრების რაოდენობა. სხვადასხვა აქტივობით, კულტურული ტურიზმის ნაწილია, იქ არის სხვა თავგადასავლო ტურიზმის ნაწილი და ასევე რა თქმა უნდა აქ ჭარბობს პოლონელი ტურისტებიც, ასევე სათავგადასავლო, ასევე ოჯახებით მოგზაურობა. ახლა რა შეეხება ევროპელი ტურისტი, როგორ გებულობს გადაწყვეტა, გადაწყვეტება, ჩვენ დიდი ხანია მუშაობით, იცით რომ ჩვენი თანამშრომლები იყვნენ. ახლა როგორ გებულობს გერმანელი გადაწყვეტილებას, ეხლა დარინას დამეთანხმება და ტურისტულად გავთქვათ, რატომ უნდა ჩაალაგოს ჩემოდანში ნივთები, სამოგზაურო და აი მან უნდა თქვას, რომ მე მივდივარ საქართველოს. აი აქ ევროპელ ტურისტად შეგრძნება სტაბილურობის, უსაფრთხოების, რა თქმა უნდა ეგნები, კულინარია შეხება საქართველოს, ასე ვთქვათ, ცნობადების სამაღლებას, ფეხბურთით გაიგებს საქართველოს და არის. მაგრამ აღმოსავლეთის ამ პოსტსაბჭო რეგიონს ისინი ერთიანად აღიქვამენ და ამბობენ, მე ვკითხები მათთან, მათ ესპანეთის შეარჩიეს ფაქტ უფრო ისეთი მდებარეობები, რომელიც 100%-იანი უსაფრთხო არის. რა თქმა უნდა, ჩვენ უსაფრთხო ქვეყანა ვართ, მაგრამ რომ დავარწმუნოთ, უფრო ცნობადობა რომ გავზარდოთ, ცნობადობა რომ გავზარდოთ, უფრო მათ დაბეჭდებით გაიზრდოს ის სხვა ქვეყანაა, სადაც უსაფრთხოების საკითხი. ისინი გეგმავენ ერთი წლით ადრე, მინიმუმ, და ისობენ ჩანჩის პოსტულოთ ბოლოდ ჩალაგებას. და ამ ერთი წლის განმავლობაში მას ინტერესი უნდა გაუჩინოთ. აი დღევანდელი წიგნის ერთ-ერთი ისეთი, რომელიც თემოებს უკავშირდება, უკავშირდება ქართულ კულტურას, ტრადიციებს, ჩვენ მათთვის ვარ ძალიან მიზიდველი ქვეყანა, თავისი ქორეოგრაფი, თავისი შემადგენელით, რომ ჩვენ სხვა აღმოჩენა ვართ და რა თქმა უნდა ჩვენ ამ მიმართულებით უნდა ვიმუშაოთ, რომ ბევრი დავაინტერესოთ სხვადასხვა აქტივობებს. უმასთან საუბრობ ზუსტად ამ თემაზე სამხრეთ კორეაში ქართულმა დოკუმენტურმა ფილმმა გაიმარჯვა და იქ აღინიშნა, რომ მთავარი ინდიკატორი და განსაზღვრელი ამ გამარჯვების იყო სწორედ ქართული კულტურა, რომელიც მათთვის იყო ძალიან ახალი და ეგზოტიკური. ძალიან მნიშვნელოვანია მეტი ინვესტიცია ამ კუთხით უფრო და უფრო პოპულარული გავხადოთ ჩვენი ქვეყანა. აუცილებლად მეკითხა ბატონო რუსტომ გვინოზე, სადღაც მაქვს მოსაზრება საკითხული არის ამდენ სწორედ ქვემოთ გეთეზინებაც თითქოს ქართული ღვინის ხარისხი ძალიან დაეცა საბჭოთა კავშირის დროს. შემდგომ ეს მთელი დიდი გამოწვევა იყო ქართული მეღვინეებისთვის და რეპუტაცია ქართული ღვინისთვის და 8000-წლიანი ისტორია სათანადო კალაპოტში მოექციათ. ამაზე გვესაუბრეთ, როგორია ქართული ღვინო, როგორი ხარისხი აქვს ჩვენს და რამდენ გადის მსოფლიო ბაზარს. საერთოდ მაყურებლისთვის ბევრი აქცენტები ზოგჯერ უნდა გაკეთდეს ამ მიმართულებით, რომ
აი რუსული ემბარგო რომელიც იყო ხატოვნაზოთქვათ ეს იყო ცივი შხაპი ჩვენი მეურვინეებისათვის რომლის ისინი გონს მოგებული ხდნენ იმიტომ რომ ძველი ინვესტიციით ისე ამზადებდნენ დაბალი ხარისხის ვინო იმიტომ რომ ბაზარზე ასეთი მოთხოვნილება იყო რა თქმა უნდა ჩვენ ძალიან ძლიერი მეურვინეები დარგი განვითარებულია ჰყავს შესაბამისი სპეციალისტები და შემდგომ სახელმწიფო პროგრამა შემუშავდა აღედგინათ ეს 500-ზე ჯიშია, რომელიც საცხენ ნაკვეთში, საგურამოში, პირადად ვიყავი, მოგზაურე, ნახე, ეს ძალიან დიდი შრომა ჩატარდა იმისათვის, რომ აგვეგრინა მთლიანობაში აღორძინება მომხდარიყო მევენახეობის, მოსახლეობას ორიგებდნენ იშვიათ ისტორიულ ძიცებს და რა თქმა უნდა მთლიანად ინდუსტრია, მთლიანად ღვინის წარმოება, ახალი აღჭურვილობით შეიარაღდა, რომ ჩვენ ქონოდა საშუალება ევროპისკენ, ამერიკისკენ, ან თუ გინდათ კორეა, იაპონია არის რომ სხვა კიდევ კიდე ბაზარი ჩინეთით საინტერესოა, 50-მეტი უკვე ის მაღაზია გვაქვს, ანუ საუბარი არის ისეთ კერა არის ასე რომ ვთქვათ ქართული კულტურის. ამიტომ ჩვენ ასეთი მცდელობები გავაკეთეთ, მაგრამ ამ პროექტში ძალიან საინტერესო იყო დასავლეთის მხარდაჭერით, როდესაც მცირე მეწარმეობის განვითარებას, ანუ მცირე მეღვინეობის განვითარებას შეუწყეს ხელი და ახლა საქართველოში ათასობით ოჯახი არის მარანი, რა მისა უჭირავს ეს ქართულ ღვინოს საინტერესოა საერთაშორისო ბაზარს? ხო, ტრადიციული ბაზრები ჩვენ ვიცით, საერთოდ საკმაოდ პოპულარულია ქართული ღვინო. მაგალითად, რატომ მირჩევს მოუყვარებელი ქართულ ღვინოს? ხარისხის გამო, ფასის გამო, ისტორიის გამო საინტერესოა ჩვენ შეხვედრა. ხო, ეს ძალიან საინტერესო რამ არის, ვიცით, ჩვენ სწორებზანით, ხო, ვიცით ეხლანდელი სეგმენტები როგორი არის, მაგრამ ჩვენი გამოწვევა რომ ჩვენ უფრო მეტი დასავლეთის ქვეყნებზე მორგებული, ასევე გვაზის, ასევე თქვა ძალიან საინტერესო აზიის ბაზარი. აქ ჩვენ ცდილობს ვაკეთებთ ქართული მეღვინეები, მაგრამ აი პოპულარობის შემადგენელი ჩვენ გერმანიაშიც ნახეთ, რომ თქვა პრემიუმ სეგმენტი, სადღაც 20 ევროს ფარგლებშია თქვა ღვინო, შეიძლება უფრო მეტიც იყოს. რა თქმა უნდა, არის ძალიან დიდი კონკურენცია, ის არის ჩილე, არგენტინა, ბრაზილია და ასე შემდეგ. რომელიც უკვე სხვა საფასო სეგმენტით გამოდის, დაბალით და ზოგიერთისათვის ნობიარე მყიდველისათვის ძალიან ასე ვთქვათ მაცდუნებელი გამოდის ეს ფასი. მაგრამ ჩვენ ამ შემთხვევაში ქართველებმა აი უფრო პრემიუმ კლასის უნიკალურ ღვინოებზე უნდა გავაკეთოთ აქცენტი, რომ ჩვენ ვაწარმოებთ ასეთი დიდი რაოდენობით სხვა ქვეყნებთან შედარებით და ჩვენ უნდა წარმოადგინოთ ქვევრის ღვინო, უნდა წარმოადგინოთ ქარვისფერი ღვინო და სხვა ღვინოები და უნიკალური ჯიშები, რომელიც თუ გინდათ რამდენიმე ბოთლი წარმოება, ეს არის მიმზიდველი და რა თქმა უნდა ხაზი უნდა გავუსვათ ბიოღვინოებს. დღეს არის ესა კაფეში ბიოდინამიკური, ეს არის ყველაზე მაღალი ნიშნული, რომ აწარმოებენ და ასევე ბიო ჩვეულებრივად არის მოთხოვნილება. მე არ გამიგია ვინმესთან ბიოღვინოს თუმცა წარმოებს, რომ მას ქონოდეს პრობლემა რეალიზაციის. თანინოს უნდა ვკითხოთ აუცილებლად ახლა სარეკომენტირის დროს საუბრობთ იმაზე, რომ როცა ნაციონალობას, ეროვნულობას ხასდოთ, ანუ ძალიან ცუდად უნდა იყოს გერმანიაში. ჩვენ ძალიან გვიყვარს ქართველებს თავის მოწონება, ხო? ჩვენი კულტურა და ნამდვილად ბევრი გვაქვს სამაყო. არა მკითხეთ რა მსგავსება და რა განსხვავება გერმანელ ხალხსა და ქართველ ხალხს შორის საინტერესოა. გერმანია საუყვარს, აი შეფეთ ყარის ყველგან დროშას ხედავთ, ყველგან ანათებს და და არა საწიგეც, მაგრამ გერმანიის გერმანული დროშა იყო, აი ძალიან ისეათი არის. არის ევროპის ევროკავშირის დროშა, მაგრამ იმდენად უფრო თხომდაბლები არიან, უფრო არ უყვარს ყვირილი, უფრო საქმის კეთება უყვარს. თავიანთ პატრიოტიზმს გამოხატავენ პროფესორები. ნამდვილად ესე შეიძლება ითქვას. ზოგადებაზე მინდოდა კიდე საგამხედროო და ეკონომიკური საკითხებიც, მინდოდა მეთქვა აი რამდენიმე წელს წინ საქართველოს რომელი ქვეყანა არის აი განსაც საქართველოდან და უცხოდან რადგან საქართველო კანდე საუკუნეობა ვინო და ნუ ყველაფერს ახსნას მიწევდა და ეს ბოლო პერიოდი აი 5 წელი ზოგადად ცნობადობა გაიზარდა, ინტერესი გაიზარდა, ინტერესი გაიზარდა მაგალითად წიგნში წინასიტყვობაში განვიხილა ზოგადად თემები, რამდენიმე თემა, კულინარია, რა თქმა უნდა კულინარია, მოკლა ქართული ღვინო, აი გონა არის ხოლმე ქართული ღვინო და აი ძალიან დიდი ინტერესი წამოიწა ჩვენ სამეგობროდან და ნაცნობებიდან და
ვიდრე უნდა ჩამოვიდნენ საქართველოს გაიცნონ, უკეთესად გაიცნონ ქართული კულტურა და ძალიან გვახარებს ახლა შეცდომს, რომ სპორტსმენები და ხელოვანები არა მართლა ელჩები ჩვენი ქვეყნიდან და ის პოპულარიზაციას უწევენ ჩვენ ქვეყანაზე ძალიან გვახარებს ბატონო ბოლო დროინდელმა სახელმწიფო სპეციალებამ და პოპულარული გახადა ჩვენი ქვეყანა უგმის მადლობა რომ ეკავით ჩვენთან ერთად წარმატებებს ვისურვებთ ძალიან დიდი მადლობა ჩვენ ეს პრემიერ-მინისტრის ახალ საზოგადოებრივი ცნობიერების ამაღლების და თავის საზოგადოების ჩართულობას სოფლიოს წყლის რესურსების დაცვაში. ამ თემაზე ახასაუბრო საინტერესო მომენტი უნდა მოიწვიო. თუმცა გამოკითხვა ვიცით. რომელი გამოკითხვა ნახოთ. ფუსკალთან დაკავშირებით. ხო, რამდენად ფუსკა იყო წელს ფუსკალი და როგორი სეზონი ჰქონდათ ჩამოსულ წუთებში. მოგესალმებით მეგობრებო, ახლა ვიმყოფებით შავი ზღვის ულამაზეს სანაპიროზე და ახლა მოდი გავიგოთ როგორი წყალი იყო წელს. გამარჯობა, ხშირად დადიოდით წელს წყალზე? ხშირად დავდიოდი. და იდეალური წყალი არის, სუფთა არის და ყველაფერი არის იდეალური. ძალიან კარგი და სამომნოა წყალი არის და ძალიან კარგი და სუფთა წყალი არის. ახლა ამჟამად რა თქმა უნდა. ზევჯე დადიოდით ეს წყალზე? დია. სუფთა იყო წყალი? კი. კარგად ეწობოდი? კი. და ბევრი ისურავო ხო? კი. თუ ამიყვარს. აბა მხარი როგორ ისწორებს ზღვაზე? ძალიან კარგად, ძალიან სუფთა წყალიცაა. ბევრი ისურავე? ოჯახთან ერთად თქმა უნდა. ძალიან კარგად ვისვენებ წელს ზღვაზე, წყალი არა ჩაულებრივია. სექტემბერია და რა ვიცი, ჯერ კიდევ ფიქრობ, რომ სეზონი არ დასრულებულა. კიდევ გვაქვს დიდი დრო. წელს საკმაოდ კარგი სეზონი იყო. 2024 წლის საფული ძალიან კარგად დამამახსოვრდა. ყოველ დღე დავდიოდი ზღვაზე. განსაკუთრებით ახლა ბავშვებისთვის, ვისაც უყვარს სურვა, არის ძალიან კარგი. და ვუშო ყველას და დაისვენოს ბათუმში. ძალიან კარგი წყალი იყო, ზოგჯერ მინძური იყო, მაგრამ ეგრები ეს ძალიან მინძური არ იყო. ძალიან კარგად ისვენებ, წყალი ძალიან სასიამოვნო თბილია, სუფთა არის. და ეს სიტუაცია ძალიან კარგია, წესრიგი არის, ისუფთავია ზღვის პირებზე. და განყოფილება ძალიან მადლობა ალექსეს ამ საინტერესო გამოკითხვისთვის. ეხლა გარემოს დამცველი უნდა წარვადგინოთ ჩვენს ეფექტში ბატონი კახაგუთონიძე. მოგესალმებით. მოგესალმებით. წლის მონიტორინგი მუდმივად აქტუალურია. დღეს ოქტომბერში ძალიან ბევრ ადამიანს არ აქვს სტომა სუფთა წყალზე. რაღაც თქვა ზოგადად ბანაობაზე. როგორია წლის ხარისხი დღეს საქართველოში გულისხმობს მდინარეებს, ზღვას. რამდენად უსაფრთხო გარემოში იწევს ჩვენ არსებობა. გამარჯობა, მადლობა საკითხი დაინტერესებისთვის. თქვენს გულსაც თემამდე წეს წლის მონიტორინგის საერთაშორისო ფრია, წლის ხარისხის მონიტორინგის მიღება და კონკრეტულ ამ კითხვის საქართველოსთვის საგანგაშო მდგომარეობა პირდაპირ გეკითხო არა გვაქვს საგანგაშო, თუმცა რა თქმა უნდა გამოწვევები არის ყველგან, რა თქმა უნდა თითქმის ყველა სფეროში და არც ეკოლოგიაც, არემოსდაც და არც წლის ხარისხობრივი მაჩვენებელი, არც საბანაო წლის ხარისხობრივი მაჩვენებელი გამოწვევები არის არა. მართლა როგორც წელი გასასწაული ესეც ემსახურება ცნობიერების დამაღლებას და მაქსიმალური ინფორმირება საზოგადოების და თუ მათი ჩართულობით რა შეიძლება გაკეთდეს იმისათვის, რომ წლის ხარისხობრივი მაჩვენებელი იყოს გასწრები უკეთეს. ზოგადად გეკითხო საქართველოს ძალიან დიდი წლის, იმიტომ რომ ჩვენი წლის რესურსები ძირითადად მთლიან წელს მოხდა უბრალოდ
შეგაცვლებთ ვიწოს შეგაცვლებთ საქმეობა და მთლიანობაში 51 მილიონი კუბური მეტრის ესე ვთქვა დეფიციტი გამოაჩინა, რომელიც მეტნაკლებ აფიქსირდება სხვადასხვა პერიოდში და სტატისტიკის მონიტორინგი პრინციპში ცოტა რთულია და ნაკლებად მიმდინარეობს და ამ კუთხით ვიან გარკვეულ საყოფაცხოვრებელ სამრეწველო წყალზე რაც მოდით ჯამში ეს მოსახლეობა გამოა 14000 კუბურ მეტრის მეტი და საკმაოდ დიდი მაჩვენებელია ინტერნეტის ფენომენის მასშტაბით. თუმცა როგორც აღნიშნეთ აღნიშნეთ ჩვენ ტესტი, კეთრი თუ არის პრობლემა, პრობლემა დიზბალანსის, ამიტომ ძირითადად ჩვენი დინერთა სისტემა განეკუთვნება კასპიის ზღვის აუზს და შავი ზღვის აუზს. შავი ზღვის აუზია წარმოდგენილი დინარების ან 20-60 დინარებს და 70% გასაოცარი ამ სხვადასხვა ჩვენი და გასწრების ნაკლები დაჩენილი არის წარმოდგენილი ამ ოთხ საქართველოში არის ადგილებს სადაც პრინციპში წყალი ერთად არ არის არც მდინარეებია და ამ შემთხვევაში ირიგაციაც აღარ სისტემები არსებობს და მოწყვის პრობლემის ინვესტიგება საკმაოდ ნაყოფიერი მიწების ნაწილობრივ. მოდით გაწყვეტინებთ სხვა ტბა მდინარე გახსენეთ, რომელი მათგანი ვინც ხდება უფრო მეტად. პირველ რიგში კომპლექსური პროცესი თუ თქვენ როცა აფინძურებთ მდინარე, ეს ყველაფერს საბოლოო ჩანჩი ჩაედინება ზღვაში. როცა აფინძურებთ ეს იგი მდგომარეობა შესაძლებელია ზღვაში არ მიდის, მაგრამ შიდაცლები ინძურდება, იქ ფაუნა ინძურდება და ამ ყველაფერს უკვე პრობლემა რა არის აფინძურება, როდესაც ის მავნელი ქერები ჩების იმ რაოდენობით ის უკვე ესე ვთქვა, რამაც შეიძლება გამოიწვიოს თქვენ ჯანმრთელობას და შეუქმნები პრობლემები რაღაც შემთხვევაში ლეთამობა პროცესდება გარკვეული ნოზოლოგიის. აი ეს არის ის დასას აფინძურება იწყებს და ამიტომ არის ეკოლოგია და ჯანდაცვა ერთმან სამომავლოდ. რა შეგვიძლია რომ ქალაქებში როგორც მოქალაქეებმა დავიწყოთ ქალაქის უთავე და მუდამანაგიონებ ერთ-ერთი, რადგან ის მეტი მოთხოვნა ქონდეს სახელმწიფო ორგანოების წინა და კონკრეტულად რა. დაგვინდა რომ დაბინძურებული წყლების ძირითადი ნაწილი რაც ჩაედინება დედაპირულ წყლებში. უმეტეს შემთხვევაში ეს ყველაფერი 90%-ზე მეტი მოდის უბანურ წყლებში, ანუ წყალარულების შედეგად მიღებულ წყლებში და ჩვენს საყოფაცხოვრებო ნორმებს შედეგად მიღებულ წყლებში და უკვე რაღაც ნაწილი სამრეწველო წყლებში, მათ შორის დამასტემატება რითვის დიდი დაბინძურების წყაროების პროფესორებმა მოგესწრება ძალიან სულათარი განვითარებული შემთხვევაში დასწრის მეცვლად და ეს ყველაფერი დიდი ეს არის პარადოქსი, რამდენიც სოფლის მეურნეობა ვითარდება და ეს ჩვენ ძალიან გვახარებს. იმდენად ზიანდება ეკოსისტემა ფაქტობრივად შეგვიძლია რომ თანამედროვე ტექნოლოგიები და საუკეთესო პრაქტიკა მე არაერთხელ მითხოვს და გამეორდები რომ სოფლის მეურნეობის მოძველებული მიდგომები ის ტექნოლოგიები რომლებიც წარმოდგენილი არის ხელს მოაწევს ქვეყანაში და მოდით კაცი მათ აგრეულ ქვეყანას საქართველოს ძალიან პირობით ჩვენთან ეს ტექნოლოგიები და best practice ასოციაციის საუკეთესო პრაქტიკები და მიდგომები და მდგრად იმართვა მათ შორის ნიადაგი შეთანხმებით განვითარებული არის რაც იწვევს იმას რომ ეს ნატურალური მეურნეობა სტანდარტებს ვერ იცავს არ არის ექსტენსის პროგრამების საქანდო დონეზე აყვანილი და შეგვიძლია იმას რომ ტიპიზური დაბინძურების საკმაოდ დიდი მასშტაბები გვაქვს ჩვენი ქვეყნის მასშტაბით რა ძალიან ცუდი ამასემატება მაგალითად რეგიონებში არასრულ წყალარინების სისტემები და საბოლოო ჯამში შეგვიძლია არ სუგანაზგურებული მაგრამ დაბინძურებული მიკროფაუნას დინარეებში და საბოლოო ჯამში ის ბრუნება აი ეს რა ახსენეთ და მაინტერესებს გარშემული არ არის ფოტო ეს ფასთან ახლოს მდებარე ბათუმის ნაგაზსაყრელი რამდენად აზიანი ფასთი ამ შემთხვევაში სხვას და აპინძურებს მაგალითად ეკუთვნის სრულიად სწორი ახსენია იმიტომ რომ შემდეგ სამწუხაროდ ნაგაზსაყრელი მიუხედავად იმისა რომ უკვე დასრულებულია დაშენებულია სოციალური ფრენდა გამოწვევა შეიძლება რატომაც არ იქნება შეგულოთ იმას რომ უკვე 1965 წლიდან ფუნქციონირება ნაგაზსაყრელი სადაც არც ერთი გარემოსდაცვითი ნორმა არ არის ყველაზე უბრალოდ გასული არის ერთ-ერთი მთავარი და ემისიური ჰაერში მავნე ქურიაირების და ჰაერში გარდამისა და ტრანსპორტის ნაგაზსაყრელის მათ შორის გამწევი ნაგებობების სულიც როგორც ჩანს საფანადო გულანტებს არაძლებენ და ხშირ შემთხვევაში ერისკიდება ხდება მავნე აირების და აქედან გამომდინარე ჩვეულებრივ თვითონ ტურისტულ ოსტატსკონე ქალაქში გვაქვს ორი მნიშვნელოვანი და მაგისტრები განსაკუთრებით ნაგაზსაყრელი თან მისადა ფურბოლის განვითარება არის საკმაოდ მაღალი აი ეს სხვადასხვაობა მოყვა ბენზის ტერიტორიაზე და ტვერკუნძულის მშენებლობა ეს კულტურის მშენებლობა მიმდინარეობს ახლა ბევრი ეკოლოგი ამბობდა რომ ეს ძალიან დიდ ფაქტორს უქმნის სხვას აგენტურებს აი კი ბატონ გითხარით თქვენი კომპეტენტური მოსაზრება მას დაკავშირებით ნუ არა სხვადასხვაობა იყო სხვადასხვაობა ჩვენ რეალურად არ ვეთანხმებით კონსულის მშენებლობას მიმეჩნია რომ ეს კონსული არაშენდება და არც ის გასურველ პროექტთან გვაქვს საქმე მაგრამ მე ამ კუთხით არ წავალ ეს ჩვენს თემა რა თქმა უნდა როგორც მიდგომას ფიქრობ რომ რეალურად არ მიხსნის ჩარევა ჩვენს
საზღვაო ეკოსისტემაში, იქ წარმოდგენილი სატოფო ტერიტორიები, ის შეფასებს ქეზიშებს დავიცავენ ანალიზები და ის ნიჭები, რაც არის აღებული, არის სწორედ იმავე ლაბორატორიაში, რომელსაც ქეზიშები აქვს შეკვეთილი, ის შეფასებს შეიძლება დავარღვიო და დიდი ალბათობით დავარღვიო იქნება ნატრიუმი, ნატრიუმი ნაკადების ციკულაცია, დიდი ზიანი მიადგება ტოფოფის ადგილებს, ასევე რეალურად ჩვენ შეშფოთჭას ეუტროფიკაციის და საბოლოო ჯამში ყოველს თავი დაუნებო ჩვენი კომუნიკაციები სამ ყოველთვის გაფული არა. ახლა გამომდინარე, მოდი თქვათ, ავიღოთ მაგალითები, მაგალითები ჩვენ ვიცით ერთი კუნძული, რომელიც სოფლიოში არის, მაგრამ გარდამ ის არის რამოდენიმე რაკეტები სოფლიო, სადაც ვერ გაამართლა ყველაფერმა და მივიღეთ ესე თქვათ გასაგებად თქვათ, გამყაპებული, აკოტებული წალი, რომელიც არის წარმოქმნილი ტერიტორიაზე. გარდამ ისა იქ სხვა ფაქტორებიც არის გამომდინარე, რომ ჩვენ ძალიან სიღრმეში და შეესწავლოთ, ამიტომ მე რაღაცნაირად წლის წარსულშია უკვე ამდენ იგივე მომხმარებელმა სამხირო დესაც ჩვენ მოვიხმართ სუბთა წყალს. ხო, რა შეიძლება გავაკეთოთ იმისათვის, რომ თქვათ ნაკლები ზიანი მივაყენოთ გარემოს. ხო, მე ვიცი, რომ მაგალითად ჩვენთან არ არსებობს თქვათ წყლის დაზოგვის და ეკონომიის კულტურა, ხო? სამდეგერ ქუჩაში ხდება, ან სხვა ადგილებში მოშტობილი ონკანი, ან თუნდაც ის ონკანები როა, რომელიც მუდმივად იხურება სადაც ადამიანებს. ანუ ფოტოსის საზღვრებს აღწერილი ხოლმე, ასეთ რაღაცას თუ არ მოუშვი, არ მოდის, კოლეგია, ხო? ეს თქვა გამები რეგულები ვართ, ეს სწორი აქცენტია და განსაკუთრებით გამები რეგულები ვართ ჩვენ ამ დიდი ბევრის ვართ ეს ფესტივალის გამები რეგულები ვართ არის ძალიან კარგები თვითონ სისტემაში წეკომარგების სისტემაში თუმცა ჩვენ ეს პრობლემა არის გამოწვეული მაგრამ არც იმოდენა ზოგადად მე ვფიქრობ რომ მოდი ანალიზი რომ გავაკეთოთ ასეთი სიტუაციის აი დღეს გვაროი გადმოსვლაში რომ სააგენტო აკეთებს საკმაოდ ფართო მასშტაბიან მონიტორინგს მე გეკითხი ცდილი სტატისტიკას ზედაპირული წლების 230-ზე მეტი პუნქტზე მიმდინარეობს მონიტორინგის შესაბამისი სახება და ასე შემდგომ. გრუნტი მიწისქვეშა წყლებზე სამხრეთ 60 ლოკაციაზე მიმდინარეობს ესე თქვა კვლევები. გარდა ამისა 60-მდე ლოკაციაზე ჰიდროლოგიური კვლევები მიმდინარეობს. მოდით გეტყვით რომ ეს არის ბევრი, მაგრამ სხვა ქვეყნებთან შედარებით მეზობელ ქვეყნებთან ჩვენ ამ კუთხით გვაქვს უკეთესი ესე თქვა მონიტორინგის სისტემა. თუმცა სრული ფონის შეფასება ჩვენ დაწყებით თუ პარტომაშტაბიანი გასწრებით უფრო მოცულობითი კვლევები და მათ შორის არ გამჭირდება მათ შორის არქოთ მატერიალური ადამიანური ეს გვჭირდება ეს მოცულობის ძირის პლანი აბსოლუტურად შევეხები თქვენისთან მე დაგებას დამთავრ ზღვასთან აკავშირებითაც კეთებას ვიჯები აჭარის გარემოს და ცნობილების სამართლის ჰიდროფიზიოლოგიურ მონაცემებს ხებულობს სხვადასხვა პარამეტრებზე და გარდა ამისა სადაც 59 პარამეტრზე გარემოს ეროვნის დააკეთო ხებულობს ინჯექს სინჯექს მანჩორის ნახშის წყალბადებზე, ჯამურზე, პოლიარომატული ნახშის წყალბადებზე, მეტალებზე, კადმიუმი, დარის ქანი, ნიკელი, თავს ძალიან პიაში, ბენზე, მაგ ძალიან ბევრზე. ეს მდგომარეობა თუ ჩვენ ამას ვიგებთ, რაც ლიცენზირებულ ლაბორატორიაში ამ სინჯექს ანალიზი, დღეს მდგომარეობს შავსის სანაპიროს ქუჩში მდგომარეობა დამაკმაყოფილებელი, ეს და ფაქტი და საბანოცი ხალხური მაჩვენებელი არის საკმაოდ კარგი. მისაღები და არა მომები. ბატონო, გასა ონკანის წყალს და შეიძლება რამდენად უსაფრთხოა რომ მივიღოთ თქვა საქართველოს. იმ და ონკანის ონკანის წყალს არსა. ონკანის წყალს ამა ესე თქვა წყდომა, რომ სტუფილი ძალიან დიდი რაოდენობის მოსახლეობის არ გააჩნია. ონკანს და გამართული წყდომა ონკანის წყალთან ერთად გამართული წყლის მომარაგების სისტემას და ძალიან ძვირი ფენომენია. ეს მდგომარეობა ეს პრობლემა არის ძალიან მაღალმთიან რეგიონებში წელი ქვეყნის არაფერ დაკარგავს. ბათუმი ერთ-ერთი გამონაკლისია იმ კუთხით, რომ ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ბათუმის წყლის მომარაგების სისტემა ერთ-ერთი საუკეთესოა საქართველოში, ყველაზე საუკეთესო არა, კავკასიის პროცესების ძალებით ახდენ ფიზიკური მიმდინარეობს. მუდმივი მონიტორინგი ყოველ საათობრივი საფავე ნაგებობაზე არსებული წყლის და მიმდინარეობს შესაბამისი ესე თქვათ აგენტების მიცემა რომ გამდინარეობა უკეთეს ამ წყლის და მომიწევს ჩვენამდე ესე თქვათ გაჯერებული ჯამისთავი წალი გამკუთხეს ეს პრობლემა არასწორად. სამარინებას და შეიძლება ეს ეს ფაშტელებოდა. გეტყვით რომ თქვით რომ პარტი მდგომარეობა, მაგრამ არის ამ დონეზე სპეციფიკაციები, გასა თქვენს მოხდეთ აღნიშნავთ. ეს არის ისო
მთლიანად ქვეყანას 12 ლოკაციაზე მიდის ბათუმში და ჩვენს ტერიტორიაზე კეთილ ოცებს ალბათ ინფორმირებული ეს არის სტარტი ეს არის ჩოროხი შენაკადთან მიმდინარეობს ეს არის ნასაბურის ტერიტორია და სამიკოცის ტერიტორია უცოტა ისეთ ტერიტორიებში რომ შეიძლება სადაც დიდი ალბათობით ჩვენს ბათუმებმა ძალიან კარგად იცით რომ ამ ტერიტორიებზე დანაობა მეტნაკლებად უსაფრთხოა ხო ამაზე ჩამოყალიბდეთ რომ ისეთ ისიც ჩვენ მე ფიქრობ რომ უკეთესი იქნება დასრულ ჩარჩო კონვენციებს საბანოს ხელის კონვენციებს საბანოს ხელის დირექტივები ევროპაში სადაც მიწიკებები ან მეთოდოლოგიური მიწიკებები სადაც გეუბნებიათ თუ როგორ უნდა მოხდეს საბანოს ხელის ეს ფაქტობრივი განსაზღვრა რა პარამეტრები და რა მიდგომები და ჩამოყალიბდეს საკმაოდ კარგი მიდგომა რაც ნიშნავს ეს უკვე დიფერენცირება და კლასიფიკირება საბანოს ხელის წყლის განაცხადებას ენიჭება სტატუსი როგორც არაერთწლიანი დაგირება როგორც პრაქტიკაში არამედ სამწლიანი დაგირება სტატუსის სუბი საშუალო კარგი და ძალიან კარგი აი ეს არის გამოყოფილი ადგილები სადაც ჩვენ გამოვაგებთ დირექტივები ევროკავშირის რომ მოხდეს იდენტიფიცირება ამ ადგილებში სადაც ადამიანები ისე თქვა რომ დუმსტოშას აფრელებენ და სხვა სხვაში იბანავენ და ისწროებენ აი გარი მიგვიგებს ევროკავშირის კანტკეთ ქვეყანას ეს გარკვეული პასუხისმგებლობა გვაქვს ეს ეს პასუხისმგებლობას მოაწერეთ 14 ჩვენ აღიზე გამასე პასუხისმგებლობა და რაღაც დონეზე მიმდინარეობს კანტკეთ სიახლეები მათ შორის ბაუსტო მარკოსთან დაკავშირებით ეს არის უნიკალური და რაც უახლოს პერიოდში გავცელდება და განვითარდება ჩვენ ქვეყანაში მოგცემს საშუალებას კომპლექსურად გრადად მოხდეს ექსპაუსის სისტემა და გამოიყო დეტას ეს არის აჭარაში არის ჩოროხ აჭარის წყლის სისტემა სადაც გლობალურად კომპლექსურად მოხდება მიდგომების პრობლემა თუ როგორ გამოიყენოთ ის სოციალურ ფაქტორებს ეკონომიკურ ფაქტორებს გრადი რესურსსარგებლობა ბალანსირებული რესურსსარგებლობა იყოს ხელმისაწვდომ ჩვენ ვამბობთ რომ სხვა გვაქვს გამოყენებული სტუმფაც სტუმფაკა ჩვენ ვაცოთ საბუთ ფაქტორების კონფორმები და აგეთქვით მინახია რომ ხშირ შემთხვევაში დაბინძურებული წყალი უკვე ცეკლიოვან დაბინძურების კერები და სხვაში ჩაიდინება მათ შორის არინანი ნახსენები წდება ზღვაში მათ შორის აკაფებული წყლის ვიდეოები აგეთქვით გაცოდა სოციალურ ფაქტორებზე თუმცა ეს რა თქმა უნდა ძალიან ცივი ფაქტია მაგრამ ეს ფაქტი გლობალურად გირიქება იმოდენა მასშტაბის მატარებელი რომ ფრიდიან სანაპიროს ზოლზე საბანოს ეს ხალხური მაჩვენებელზე განსაკუთრებული ზეწოლა ფუნქციონირებისთვის და თითოეული ჩვენგანი უნდა გწნობდეს მოქალაქეობრივ პასუხისმგებლობას წყლის რესურსების კონსერვაციის მიზნით. ძალიან დიდი მადლობა კახა გუთმანიძეს, რომ იყო ჩვენი სტუმარი, რომ შეგვეწოდებით ჩვენს მაყურებელს ისესთან და გასაუბრებით. კი, ერთი დავთვალიერებელი ვთქვა, რომ ჰავერდონის სეზონი ქსელდება ლიბანური ქვაში თამამად და ონკანის წალი შეგვიძლია მიიღოთ. გასაუბრებით. ახლა